სამართავის მოგესალმებით ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერშია ბარიერი პარასკევ დღეს გადაცემას ალექსანდრე ელისაშვილი გაუძღვები. ვინ წარმოიდგენდა სოფიო სენსაცია მოხდა მოკლედ აი დემოკრატიულ ქვეყანაში დაძაბულ ბრძოლაში კანდიდატებს შორის თანაბარი შესაძლებლობების და პირო წინაპირობების კონდ კანდიდატებს შორის ბოლოს და ბოლოს გამოიმარჯვა ერთმა ის ერთი ვლადიმერ პუტინი რუსეთზე საუბრობთ მოდით ესე რა ცოტა უილაჯოდ ვიხმურებ მოკლედ ყველა ვიცოდით რომ პუტინი ისედაც პრეზიდენტი იყო ამდენი ხნის განმავლობაში და კიდევ იქნებოდა დიდხანს პრეზიდენტი, თომას პრეზიდენტი ქვია და არა მონარქობა და მეფობა და იქნება ეს კაცი რუსეთის მონარქად ძალიან დიდხანს ალბათ ყოველ შემთხვევაში ასეთი პირი უჩანს და მან გამოიმარჯვა 4 მარტის არჩევნებში პუტინი და რუსეთის არჩევნები, რუსეთის არჩევნება და პუტინად, მაგრამ ვიცით რაც გვაკავშირებს ამ კაცთან, იმ ქვეყანასთან, რომელსაც იგი ხელმძღვანელობს, ძალიან კარგად ვიცით ალბათ ყოველას გვახსენდება ყოველ დღე 2008 წლის ჩვენი ურთიერთობის, ჩვენი ქვეყნების ურთიერთობის ძალიან მარტივად რომ დავარქვათ შედეგები. აიგერ რომ დგანან იმ ქვეყნის თოფიანი კაცები ჩვენთან ძალიან ახლოს. თავად პუტინი ამბობს რომ ვიმედოვნებ გამოსავალი მოიძებნება საქართველოს რუსეთ შორის ურთიერთობებს, თუმცა სააკაშო ღრაზე უნდა ველაპარაკო. ეს არ ვიციო, ეს არის მისი სიტყვები, რომელიც გუშინ ითქვა მის მიერ. როგორ შეიძლება წარიმართოს საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობები მაშინ, როდესაც რუსეთის ხელმძღვანელი არის და კიდევ დიდხანს იქნება ვლადიმერ პუტინი ყოველ შემთხვევაში ასია და როდესაც საქართველოს ხელმძღვანელი არის მიხეილ სააკაშვილი 2013 წლის შემდეგ რა იქნება ის ვნახოთ. თუმცა მანამდე ჯერ კიდევ დიდი დროა. როგორ ხედავენ ხელისუფლების წარმომადგენლები, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ურთიერთობის პერსპექტივას და როგორ ხედავენ ოპოზიციის წარმომადგენლები საქართველოს რუსეთის ურთიერთობის პერსპექტივას. ამაზე ვისაუბრებ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში. დავით დარჩიაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი და დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ქართული ოცნების პოლიტიკური კოალიციის წარმომადგენელი არიან ჩვენი სტუმრები საღამოშტობის მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. შესაძლებელია თუ არა საქართველოს რუსეთის ურთიერთობების მოგვარება პუტინისა და სააკაშვილის მართლობის პერიოდში? აი ესეთი შეკითხვა უნდა დაგისვათ დღეს თქვენ. დიახ, არა, ნაწილობრივ შეგიძლიათ ამ სამ სავარაუდო პასუხს გასცეთ მესიჯის გამოგზავნით. პასუხი ბატონ დავით, თქვენ თქვენ კითხავთ პირველ რიგში. ნუ ყველა თვა უსვადევნებდით ჩვენი სახელისუფლებო არხები ახლა. თქვენ შეგიძლიათ ბატონ დავით ჩემი დავით. პირველი არხიც ასეთია სწორედ. ერთ მნიშვნელოვნად სახელისუფლებო მოკვდნენ რუსეთის დემოკრატიაზე დარდით. და წელში გაწყდნენ მოკლედ იმ მიტინგებზე და აღშფოთებულები იყვნენ როგორ სასტიკად დაარბია ომონმა მართლაც დაარბია, მაგრამ არც თუ ისე სასტიკად როგორც 26 მაის. თუმცა ის კიდევ ცალკე თემაა, მაგრამ აშუქებდნენ და ძალიან გული შეტკიოდა თამ დემოკრატიაზე და მართლაც ალბათ ყველა ქართველს ნორმალურ სკული შეტკივა დემოკრატიულ პროცესზე რუსეთში. მაგრამ გამოიმარჯვა პუტინმა და ეს კაცი იქნება კიდევ 5 წელი იმ ქვეყნის ხელმძღვანელი. როგორ წარმოგიდგენიათ ჩვენ თქვენ ურთიერთობა? მოცემულობა გვაქვს რომ ამ კაცსა და ნუ ის მამეგობარმა მედვედევმა აღიარეს ცხინვალისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობა, არის ეს მოცემულობა და გატენილია ეს რეგიონები ჯარით და შეიარაღებით. რუსული ჯარით და რუსული შეიარაღებით. და სააკაშვილია საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც არის ხატება ახლა პუტინის გულზე და არც ჩვენს პრეზიდენტს ის კაცი. თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, რა შეიძლება, როგორ შეიძლება კარგით სავიზო რეჟიმი გავაუქმოთ? კიდევ რა შეიძლება და სააკაშვილისგან და უკაცრავად სააკაშვილისგან ველოდები დათმობებს. ჩანდაბა ხოლებას გთხოვდი პასუხი. არა მგონი ახლა ხოლება იყოს შედეგი არც თუ კორექტული შედარებისა. რაც ბატონო ალეკო თქვენგან მე ესე მომესმა ასე მომეჩვენა ყოველ შემთხვევაში რაც კეთდება ერთის მხრივ ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტსა და მეორე მხრივ რუსეთის ფედერაციის აწ უკვე გაპრეზიდენტებულ ყოფილ პრემიერ-მინისტრს შორის. რატო? იმიტომ რომ ერთი არის იმ ქვეყნის მეთაური, თქვათ ოპოზიციური განწყობებიდან გამომდინარე მოგწონ თუ არ მოგწონ, ეთანხმები თუ არ ეთანხმებით, რომელიც არის რუსული აგრესიის მსხვერპლი. მეორე არის აგრესორი სახელმწიფოს მეთაური. და ლაპარაკი ისე რომ თითქოს აი ორ პიროვნებას შორის არის რაღაცა პრობლემა და ქართულ-რუსული ურთიერთობები ამით იწყება და ამით მთავრდება არის არასწორი.
სურათი არის მარტივი, სანამ არ დამთავრდება ეს აგრესიული განწყობები რუსეთის პოლიტიკურ ელიტაში ხელმძღვანელობაში, მანამდე პრობლემის გადაწყვეტა ვერ მოხერხდება, მაგრამ ეს დამთავრდება, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო სამართლის საპირისპირო აბსოლუტურად და ამავე დროს ეს არის და ის სახელმწიფო დეპარტამენტის ბოლოდროინდელი განცხადება კიდევ ერთხელ უსვამს ამას ხაზს. რუსული პოლიტიკა საქართველოს მიმართ და ტერიტორიების ოკუპაცია და იქ არსებული ვითარება არის საპირისპირო რეგიონალური და ვიტყოდი გლობალური სტაბილურობისაც. შეერთებული შტატების, ევროკავშირის უშუალო ინტერესებისა, რომელთა დამოკიდებულება რა თქმა უნდა ეყრდნობა საერთაშორისო სამართალს, მაგრამ პლუს უსაფრთხოების პოლიტიკის ლოგიკას, რომ ეს ოკუპაცია არის მიუღებელი. გადაწყდება ეს მყისიერად, რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ რუსეთი არის ნავთობისა და გაზის მომპოვებელ მიმწოდებელი და პლუს ატომური ბირთვული იარაღის მქონე. მაგრამ რამდენადაც ეს ქვეყანა დგას აბსოლუტურად არასწორ პრინციპებზე თავის პოლიტიკაში, ეს ვერ გაგრძელდება. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? გაუსწრებ მოვლენებს, ამაზეც ვისაუბრებ ალბათ, მაგრამ ვიტყვი, გადავწყვიტოთ და ვწყვიტოთ ის შიდა პრობლემები, რაც გვაქვს. რა თქმა უნდა, ასეთი პრობლემები არის: სოციალური, ეკონომიკური, ინსტიტუტების შემდგომი გაძლიერება, ეს ყველაფერი გაცნობიერებულია და ეს გასაგრძელებელი საქმეა. და მეორე, ძალიან ინტენსიური საერთაშორისო ურთიერთობებში მონაწილეობა ინტენსიურად, რასაც ასევე ვაკეთებთ, იქნება ეს ევროკავშირთან, ნატოსთან, შეერთებულ შტატებთან, ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობასთან. აი ეს არის ყველაფრის გადაწყვეტის საწინდარი, თუმცა პროცესი იქნება არც თუ ისე ხანმოკლე, მაგრამ ის რომ არა 5 წლით, არამედ 6 წლით არის ფორმალურად მოსული ხელისუფლებაში პუტინი, თუ კი სამართლებრივ საფუძვლებს ავიღებთ და მერე კიდევ შეუძლია ერთხელ, ნამდვილად არ მგონია რომ ეს ასე მოხდება და აქ უბრალოდ ძალზე ადეკვატური მგონია სენატორი მაკეინის შეფასებები და პროგნოზები. კარგით, ბატონო დავით, თქვენ რას ფიქრობთ, როგორ შეიძლება თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა 2013 წლამდე პრეზიდენტ სააკაშვილს აქ ვადა. მანამდე ხა რუსეთის არც ადმინდის და არც საქართველოს. მერე რა იქნება, ეს კიდე ცალკე საუბრის თემა, თქო საქართველოს ხელმძღვანელი ვინ იქნება, როგორი იქნება საერთოდ პოლიტიკური მოცემულობა, მაგრამ დღეს ეს ასეა, პუტინი ყველა ელოდა რომ გახდებოდა გახდებოდა. როგორ წარმოგიდგენთ? და სავიზო რეჟიმი და ძალიანაც კარგი სამხედრო დრო გააუქმო, თქო საქართველოს. ცამეტი არის ნიშნული თუ არა? რა შედეგები დამთავრდება საპარლამენტო არჩევნები, მნიშვნელოვან წილად სწორედ მასზეა დამოკიდებული სააკაშვილის ხელისუფლება, პრაქტიკულად თავდება წელსვე თუ არა. ჩვენ ყველაფერს ვისაუბრებთ იმისთვის, რომ ისეთი უპირატესობით გაიმარჯვოს პოლიტიკურმა კოალიციამ ქართულმა ოცნებამ საპარლამენტო არჩევნებში, რომ 2013 წელი არ იყოს მნიშვნელი სააკაშვილის ხელისუფლებაში ყოფნის. სენატორი მაკეინი ახსენა ბატონმა დავითმა, მეც გავეცადე სენატორ მაკეინის გამონათქვამებს, ტვიტერზე დაწერა, შემდეგ კიდე დაადასტურა ჟურნალისტს უთხრა, გამაკვირვა ამდე ხნის სენატორია, ხელა გამოცდილებიც ჰქონია პრეზიდენტობის კანდიდატი. ბატონი მაკეინი ამბობს, რომ რუსეთში იქნება არაბული გაზაფხული, იქნება ძალიან მალე და ძალიან ბევრი ჩემი აზრით გაუგებარი პროგნოზი არის მაკეინის მხრიდან. დავილოდავანებოთ იმას, არაბული გაზაფხული და იმ ტიპის პროცესები, რაც ჩრდილოეთ აფრიკაში და ახლო აღმოსავლეთში მიმდინარეობდა და მიმდინარეობს, პრინციპულად განსხვავებულია რუსეთის ვითარებისაგან, როცა ესეთი მოლოდინები, რომ ძალიან მალე რუსეთში ფისობრივად სხვა ვითარება იქნება, მახსენებს მეორე კაც ცნობილს მისი ექსტრავაგანტური მედებები და პროგნოზები, ბერეზოვსკი, რომელმაც თქვა, რომ ინაუგურაცია შედგება პუტინის 7 მაისს, მაისში მას ფეხებით წინ გამოიტანენ კრემლიდან. თავისთავად ის, რომ რუსეთში პოლიტიკური პროცესები ამდენი ხნის სტაგნაციის წნეხის შემდეგ კვლავ დაიწყო, ეს იმედის მომცემია და მისასალმებელია, მაგრამ ეს არ არის უახლოესი თვეების, ან თუნდაც წლების გადასაწყვეტი ხელისუფლების საკითხი.
ამას მე არ ველოდები, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ყველა დიდ მიტინგს, რომელიც დეკემბერში საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, 4 დეკემბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ჩატარდა, ხელმძღვანელობდა, უშუალოდ მიყავდა მიტინგი ვლადიმერ რიშკოვს, ლიბერალ-დემოკრატიული მიმართულების რუს პოლიტიკოს, 4 მოწვევის დუმის წევრს, ყოფილი პირველ ვიცე-სპიკერს და ფრაქციის თავმჯდომარეს, და რუსეთის არარეგისტრირებული ორი პარტიის ერთის თავმჯდომარეს ლიდერს, მეორის თანათავმჯდომარეს რესპუბლიკური პარტიის და პარნასის ნემცოვთან ერთად და კასიანოვთან ერთად. ეს მნიშვნელოვანია და ამას რატო ვახსენებ? რუსეთში კომუნისტური ალტერნატივა არ არსებობს. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც რეალური კონკურენცია გაუწია ზუგანოვმა ელცინს, ეს იყო 96 წელს, როცა იყო მეორე ტური, და როდესაც ძალიან სერიოზული PR ტექნოლოგიები, მობილიზებული ტელევიზიები, NTV, ORT, RTR-ი, რუსული კაპიტალი ჩაერთო საქმეში, რომ გადაერჩინათ ელცინის ხელისუფლება და თავისთავად ელცინის ხელისუფლების დარჩენა 96 წელს კომუნისტურ ზუგანოვისეულ ალტერნატივას ნამდვილად ჯობდა რუსეთისთვისაც, ჩვენთვისთვის, ჩვენთვისაც და მთელი მსოფლიოსთვის. ამის შემდეგ მეც ვივარგეო იმ ამბავში და ჩემრჩევებით იყო, რომ ელცინმა მოახერხა გამარჯვებაო. Ну, в общем, тхваши лебедис проекти замушавებული იყო და ეს პროექტი გამოყენებული იქნა რეალურად ელცინის ხელისუფლებაში დასარჩენად. ამის შემდეგ ზუგანოვის პერმანენტული მონაწილეობა არჩევნებში, მისი პერმანენტული მეორე ადგილი, სულ უფრო და უფრო კლებადი პროცენტებით იმის დადასტურებას, რომ რუსეთში კომუნისტური ალტერნატივა არ არსებობს. ამასთანავე გაჩნდა ახალი რეალური პოლიტიკური ძალების ჩანასახი. ერთი მიმართულება, ეს არის რიშკოვ, ნემცოვის და სხვების ლიბერალ-დემოკრატიული მიმართულება, და მეორე მიმართულება, ეს არის მოდერნიზებული რუსული ახალი ნაციონალიზმი. ნავალნი არის ძალიან პოპულარული ლიდერი ამ ფლანგზე. ეს ორი მიმართულება, დავარქვათ ამას პირობითად რიშკოვის ხაზი და ნავალნის ხაზი, დღეს თანამშრომლობს ერთმანეთთან, ერთად ატარებენ მიტინგებს, მაგრამ მათ შორის პრინციპული განსხვავება. თუ ნავალნი 2008 წლის 12 აგვისტოს, ისურად მახსოვს, რიცხვი აგვისტოში და მგონი 12-ში, ძალიან პოპულარული ბლოგერი იყო რუსეთში, მან გამოაქვეყნა ტექსტი, წერილი და მიმართა მედვედევს, რომ გავათავისუფლოთ საქართველო თვირთისგან, ანუ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთისაგან, და ნავალნი მიმართა მედვედევს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარების წინადადებით. მაშინ, როდესაც რიშკოვმა მაშინაც და შემდეგაც თქვა, ეს მისი ოფიციალური ღია, არც თუ უხიფათო რუსი პოლიტიკოსისთვის პოზიცია, რომ აღიარება აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის, ეს არის სახიფათო, რუსეთისთვის უარგისი, სულელური ნაბიჯი. ასე რომ, ეს ორი მიმართულება არ არის პერსონიფიცირებული მხოლოდ ამ ორ კაცზე, ბუნებრივია, მაგრამ წამყვანი ფიგურები ესენი არიან. ეს ორი მიმართულება დღეს თანამშრომლობს, თანამედროვეა ორივე, ერთი დემოკრატიულია, მეორე ისეთი ნაციონალისტური არა, როგორც რამდენიმე წლის წინ იყო, მაგრამ მაინც უფრო ჩამნაცვლებელია ნავალნი, ჟირინოვსკის და გარკვეულწილად ალბათ ზუგანოვის ამომრჩევლებისაც. ეს ალტერნატივები რუსეთში იქნება და თანამედროვე ტექნოლოგიებით მუშაობენ. შუაში არის სახელისუფლებო ვერტიკალი, ჩეკისტური ხელისუფლება პუტინის, რომელიც ასად არ წასულა 12 წლის მანძილზე და კიდე კარგახანს აპირებს ყოფნას, ნუ მაქსიმალური შესაძლებლობა აქვს კიდე 12 წელიწად. რუსეთში როგორც ჩანს, აი ამ აქციების შედეგად გარკვეული შედეგი, მინიმალური შედეგი პოლიტიკური
პროცესების თვალსაჩინო უკვე მიღებულია. თუ აქამდე ზედაც არ უყურებდნენ პოლიტიკურ პარტიებს და უბრალოდ რეგისტრაციაში არ ატარებდნენ 50,000 კაცი დიდი გამფენილობა რეგიონებში იყო პირობა, რომ პარტია ყოფილიყო რეგისტრირებული და ყოველთვის პოულობდნენ საბავშვს, რომ პარტიები რეგისტრაციაში არ გაეტარებიათ. აი პარნასის რესპუბლიკური პარტიაც არ გაატარეს რეგისტრაციაში. ახლა არის საპირისპირო მიდგომა, რომ 500 კაცი იქნება საკვარისი, პირველი მოსმენი დუმას ეს მიღებულია, კესა მედვედევის ფორმალურად ინიციატივა. ახლა იქნება საპირისპირო, რომ რა შეიძლება მეტი პარტია შეიქმნას. იმიტომ რომ წნეხი დასავლეთიდან საკმაოდ დიდია, წნეხი მოსკოვიდან ძალიან დიდია, ეს გამოჩნდა, სხვა შორის პუტინმა ძალიან მნიშვნელოვანი დამატებული ხმების ჩათვლითაც კი კარუსელები და ესეც დაფიქსირებულია, ვერ მიიღო 50% მოსკოვში, მან ოფიციალურად მიიღო 57%. ამიტომ მე ველოდები, რომ რუსეთში პოლიტიკური პროცესები მაინც გაიხსნება, იქნება დიდი წნეხი, იქნება ქუჩის აქციებიც, იქნება საკანონმდებლო ცვლილებებიც, პოლიტიკური პარტიები მიიღებენ შესაძლებლობას, რომ ისინი რეგიონულ და შემდეგ ფედერალურ დონეზე პოლიტიკაში აღმოჩნდნენ, თუმცა ყველა არჩევნები პრაქტიკულად ერთ-ერთ საპარლამენტო, საპრეზიდენტო, უმრავლესობა რეგიონული არჩევნებისა რუსეთში ამ რამდენიმე თვეში ჩატარდა, ეხლა გაატარებენ პარტიებს რეგისტრაციაში და ესენი უნდა დაელოდონ მომავალ არჩევნებს, თუმცა ესენი ეცნებიან დააჩქარონ პოლიტიკური პროცესები სწორედ ვადამდელი არჩევნების მოთხოვნით. იქნება ეს ჩვენთვის, საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რუსულ ლეგალურ პოლიტიკურ სივრცეში რუსეთის რეგიონულ და ფედერალურ სახელისუფლებო წარმომადგენლობით საკანონმდებლო ორგანოებში ძლავრი, დემოკრატიული, პროდასავლური, საქართველოს ინტერესების გამზიარებელი პოლიტიკური ძალები გაჩნდნენ და დაბრუნდნენ. მათთან ურთიერთობის შესაძლებლობა ჩვენ გვექნება. რაც შეეხება დღევანდელი რუსეთის ხელისუფლების კვენდებს, ისეთი ვერთული იქნება მასთან ურთიერთობა, როგორც იყო ამ წლების განმავლობაში. თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, სულ ალბათ ყველას უფიქრია, ყველა ქართველს, რომ ომის მერე ხო დააბრეკვეს მედვედევმა და პუტინმა, რატომღაც გულნია ხა ეს ცოტა ის სასაცილო ჭერს ალბათ, მაგრამ გული სიღრმეში უკვე ნანობენ იმას, რომ აიდან რაღაცა ძალიან არასერიოზული ხალხის კამპანიაში აღმოჩნდა ნაურუ, რომელიც იძირება და რაღაცა ორი ლარის ხათრით რუსეთმა ორი ლარი მისცა და იმის ხათრით აღიარა ეს დამოუკიდებლობა. ეხლა ხანს იყო ხო, რომელიღაც ქვეყანა აპირებდა ფიჯი ხო აფხაზეთზე ცხინვალის აღიარებას და ჩვენ ნოუთბუქები გაუგზავნეთ 200 წელი რამდენად წავიქე და გადათქვეს აღარ. მოკლედ ისინი რაღაცა ის შანტაჟისტი ტიპები არიან, ძალიან არასერიოზულ კამპანიაში აღმოჩნდა რუსეთი, ნაურუ, ვენესუელა და ის რა ქვია იმგაც კიდე არის ერთი პატარა კუნძული ვანუატუ. ვანუატუ ხო, ნუ ვანუატუზე ამას ვიკითხულობდი, საოცარი რელიგია ქონიათ, ამერიკელი ფრინავი ჩაფრენილა რაღაცა და დაახლოებულა, მე წასულა ეს კაცი და იმაზეა მთელი რელიგია არის ამ ფრინავის რაღაცა მისტერ ჯონი თუ რაღაცა რელიგია აქვს საოცარი და კიდევ ერთი იმის რა ნიკარაგუა ხო, ნიკარაგუა მას აღიარებს. Ну, მაგრამ ну რაც არის ის არის აღიარებული აქვს და ცდილობს სადღაც აფრიკაში დადიან რუსია, მისრები რაღაცებს ცდილობენ, მაგრამ რა შეიძლება, რითი შეიძლება მოხდეს, აი რა სრის საფასურად შეიძლება თქვენი აზრით გადათქვას იგივე პუტინმა თუ გამორიცხულია ეს? ან რა შეიძლება საქართველოს ისეთი გააკეთოს, რომ ცოტა გული მოულბოს ამათ და ეს გადაწყვეტილება უკან წაიღონ და ნუ დეოკუპაცია. თუ საქართველო იქნება სუვერენული დამოუკიდებელი პოლიტიკის გამტარებელი, თუ იქნება იმ არჩევანზე, რაზეც დგას, ბუნებრივია პუტინთან საერთო ენის გამონახვა შეუძლებელია. პუტინს რა თქმა უნდა აქვს ინტერესი, რომ საქართველოს არ კონდეს ეს საგარეო პოლიტიკური კურსი და არც საშინაო პოლიტიკური კურსი, როგორიც აქვს, და რაღაცნაირად მოექცეს იმ ორბიტაში, რომელსაც პუტინი და მისი ანტურაჟი ზოგჯერ ევრაზიული კავშირის პერსპექტივას ეძახის, ზოგჯერ კიდე რაღაცა მსგავს, ან ჯერჯერობით ესეთე ქვია. ხო, აი თუ აქ მოექცა საქართველო, თუ საქართველო იქნა რუსეთის სატელიტი, მერე შეიძლება პუტინი რაღაც დაპირებებს იძლეოდეს, მაგრამ ამ დაპირებებსაც არ აასრულებს. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში პუტინის ოცნება ის კი არ არის, რომ ცხინვალი და სოხუმი დაუბრუნდეს ერთიან სახელმწიფოს, ქართულ სახელმწიფოს, არამედ რომ თბილისი გადაიქცეს ცხინვალად.
ეს არის მისი ოცნება რეალურად. და ნუ ამათ ოცნებას ახდენა არ უწერი არანაირად, თუმცა პუტინი ყველანაირად გააგრძელებს ამის მცდელობებს. შესაბამისად ურთიერთობა იქნება რუსულ საზოგადოებასთან, რუს ხალხთან და არა პუტინის ხელისუფლებასთან. დანარჩენი ისევ მეორე ფარის ქვეყნის შინაგანი გამტკიცება და იმ კავშირ ურთიერთობების გაღრმავება, რაც დანარჩენ სამყაროსთან აქვს საქართველოს. რუსეთთან ურთიერთობის წამალი არის თუ არა საქართველოს დემოკრატიის განვითარება? საქართველოს დემოკრატიის განვითარება, ეკონომიკის განვითარება, იმ სოციალურ-ეკონომიკური პრობლემატიკის გადაწყვეტა და ისე ვიმეორებ, ევროკავშირთან იქნება ნატოსთან თუ კონკრეტულად დემოკრატიულ ქვეყნებთან ურთიერთობების განმტკიცება არის საწინდარი ყოველივეს საბოლოო ჯამში ამ პრობლემების გადაჭრის. ეს არ არის ძალიან მყისიერი გზა, ეს დროში გაწელილი პროცესი იქნება და იმდენად დაჩქარდება, რამდენადაც რუსეთში იქნება დემოკრატიზაციის პროცესი და ეს აუცილებლად იქნება. ჩვენთან თუ არის ეს პროცესი დემოკრატიზაციისან, თქვა თქვენი პარტია, მაგალითად რასაკეთებს ხელისუფლება, თქვენი პარტია ხო ყველგან წარმოდგენილია იმისთვის, რომ ცოტა დემოკრატიული ქვეყანა ჰქონდეს? იცით რა, ცოტა შეიძლება რიტორიკული რამ გითხეთ, როგორ გითხრათ, ესე იგი ეს ხელისუფლება და ის პარტია, რომელსაც ახსენებთ და რომელსაც მე წარმოვადგენ, აკეთებს იმას, რომ პირველად თანამედროვე საქართველოს ისტორიაში, მას მერე, რაც ჩვენ ფორმალურად დამოუკიდებლები გავხდით, და ამ ფორმალურობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სამართლებრივი აქტი იქნა მიღებული და საერთაშორისო ქვეყანა აღიარებული, მაგრამ რეალურად პირველად სწორედ თანამიმდევრული კურსი მიმდინარე ხორციელდება იმაზე, რომ დემოკრატიული ინსტიტუტები გამტკიცდეს და ამავე დროს სახელმწიფო არსებობდეს და ეს ყველაფერი ქაღალდზე არ იყოს. იმიტომ რომ თუ სახელმწიფო რეალურად არ არსებობს, ვერ ფუნქციონირებს, კრიმინალს ვერაფერს ვერ უპირისპირებს, გადასახადებს ვერ კრებს, მაშინ როგორი კონსტიტუციაც გინდა ისეთი დაწერა, ის დარჩება ფარატინა ქაღალდი, როგორიც იყო შევარდნაძის დროს. ხო? შესაბამისად სახელმწიფოს დაბრუნება ამ ქვეყანაში და მისი გათანამედროვეობა არის აუცილებელი წინაპირობა იმისა, რომ შემდგომ გააგრძელოს ზრუნვა, რომ ეს ყველა ინსტიტუტი, რაც სახელმწიფო წარმოადგენს, იყოს მაქსიმალურად დაახლოებული ევროპულ თუ ევროატლანტიკურ მოდელებთან. ამ პროცესში არის სწორედ ხელისუფლების მონაწილეობა გადამწყვეტი, იმიტომ რომ ხელისუფლება აკეთებს ამას, რა თქმა უნდა, საერთო საზოგადოებრივი მხარდაჭერით. მაქსიმალურად რამდენადაც შესაძლებელია ოპოზიციასთან თანამშრომლობით, მაგრამ ოპოზიციაც არის და ოპოზიციაც. ბატონი დავითი, რომ ოპოზიცია წარმოადგენს, მათთან თანამშრომლობის ხასიათზე თუ ხარ? Ну, როგორ გითხრათ, ეს გამოჩდება პროცესში. ეხლა თუ მაინც და მაინც მე რა თქმა უნდა, ეხლა გინდათ პოლემიკისკენ წავიდეთ, წავიდეთ აუცილებლად. მე პიროვნულად ვისურვებდი ბატონი დავითი არ ყოფილიყო იმ ეკლექტურ კოალიციაში, რომლის ერთპიროვნული მმართველი პუტინში ხედავს დემოკრატიის პერსპექტივებს და რომლის მონაწილეობა და რომლის რეიტინგი, როგორიც არ უნდა იყოს ეს, დამოკიდებულია რეალურად მილიარდებზე, რომელიც არის ნაშოვნი გენერირებული და შესაბამისად კონტროლირებადიც იქ ჩრდილოეთს ქედს გადაღმა რუსეთში და ყოფილიყო ცალკე თავისი ღირებულებებით, თავისი თქვათ შესაძლებლობებით, ანუ ყოფილიყო რაღაცნაირად ყოველ შემთხვევაში იქ არა, სადაც ახლა არის. შესაბამისად მე ვერ ვხედავ სერიოზულ პერსპექტივებს იმ კოალიციის, არა თუ გამარჯვების, ნუ ამას ნახავთ ყველანი ერთად, არამედ მასთან რეალური თანამშრომლობისაც, იმდენად ეკლექტურია ერთის მხრივ და იმდენად მისი ლიდერის შეხედულებები, თუნდაც რუსეთზე, საერთაშორისო პროცესებზე, თუ ქვეყნის განვითარების, ვთქვათ, კონკრეტულ მექანიზმებზე, რომ რაიმე აქედან შედეგიანი. კარგი, ბატონ დავით ბერძენიშვილს პასუხი საშუალება მივცეთ, მხოლოდ 5 ნახევრი შემდეგ. ბატონ დავით, რეკლამა ჩვენთვის არის, აი ჰაერი ნამდვილად. 5 ნახევარი დიდი რეკლამა. ხო, სამწუხაროდ რაც არის ეგ არის, მაგრამ ესეც ჩვენთვის ჟანგბადია. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განაგზავნოთ ბარიერს დაგვეულოთ. ბარიერი უნდა ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერში საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი დავით დარჩიაშვილი და ქართული ოცნების პოლიტიკური კოალიციის ერთ-ერთი წევრი, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. ბატონ დავით, არ მოსწონს თქვენი, ბატონ დავითს, ის პოლიტიკური კამპანია, ასე ვთქვათ, სადაც თქვენ აღმოჩნდით
ისე სულ მაინტერესებს ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობდნენ ხოლმე ყოველთვის, რომ ვისურვებდით, რომ ოპოზიცია უფრო ძლიერი ყოფილიყო, ვისურვებდით ოპოზიცია, რომ ძლიერი ყოფილიყო. ამას ამბობდით ხოლმე თქვენს და თქვენი კოლეგების და ეხლა ღმერთო მაპატიე, მაგრამ გონია, რომ ოპოზიცია ძლიერია. ისე, რა ვიცი. უბრალოდ გააჩნია რითია ძლიერი. ა ფულითაც რომ იყო ძლიერი, ამოხდა რომ ხომ არ აპირებ დატოვოთ კოალიცია იმის გამო, რომ მაგალითად ახლა ისე ვამბობ ამას მეტნაკლები ირონით, მაგრამ და მართლა ასე მოსწონს პუტინი ბიძინა ივანიშვილს რაზგვეთყვით. ძალიან შეერულ კითხვებს ოღეს აშკარად. ჩვენი ხელისუფლება სიცოცხლის და ძალადობის გზას ადგას. უკვე მრავალი წელია ქვიშხეთში ძალადობა, ადამიანები მოკლეს პოლიციაში, საერთოდ ხმას არ იღებდნენ. მერე პოლიციის უფროსს გაათავისუფლეს, თურმე გადმოვარდა და მრავლობითი ჭრილობა მიიღო. და ეს პირველი და მესამე და მეოცე შემთხვევა ხომ არ არის. და ეთერში ხელისუფლების წარმომადგენლები, ჩემთან სამწუხაროდ ბატონ დავით დარჩიაშვილიც, ამ ეთერშიც დაადგა გზას სიცრუის მანქანის ნაწილად ყოფნის. ეს მისი არჩევანია. მე არავარ ბედნიერი, მეთ როდათო დარჩიაშვილმა ეს არჩევანი სიცრუის სიციარული ამჯობინა, მაგრამ ეს თქვენი არჩევანია. ამიტომ ვისაუბროთ ამ ტონალობაში, რაც თქვენ შემოგთავაზეთ. მით უმეტესო სიმართლეშეც ხარეს არის. ჯერთი ეკლექტურობაზე ბევრს მიგვითითებდნენ 2002-2003 წლებში, რა უნდა ლიბერალ რესპუბლიკელებს, ძველ დისიდენტებს, ზვიადისტებს, ზვიადიზიგურის ჯგუფს და შევარმაძის გამოსდილ სააკაშვილს ერთად. რომ ეს ეკლექტური გაერთიანება ვერაფერს ვერ იზამს, ეს შეუძლებელია და იმ გაერთიანება მოიგო ის არჩევნები 2003 წლის 2 ნოემბერს, ეს ისე ცნობისთვის. ახლა რაც შეეხება ტყუილებს, არასოდეს ბიძინა ივანიშვილს არ უთქვამს, რომ პუტინი დემოკრატია. მე მესმის, რომ ძალიან სწორ ხელისუფლებას გამოიგონოს ივანიშვილისგან და კოალიცია ქართული ოცნებიდან რუსების რაღაცა სატელიტი საქართველოში. არ გამოვიდეს, არ მიდიან ბიძინა ივანიშვილთან არც ამერიკის და არც ნებისმიერი სხვა ქვეყნის ელჩი, როგორც სან მარინო საპატიო კონსულთან. ბიძინა ივანიშვილთან, მათ პერსონალურად ბიძინა ივანიშვილთან, მათ ურთიერთობა აქვთ, როგორც ქართული პოლიტიკური სისტემის უმნიშვნელოვანეს ფიგურასთან და მაღალი ალბათობით საქართველოს მომავალ ხელისუფალთან. რამდენიც უნდა ვთქვათ ჩვენ პოლიტიკურ დეკლარაციაში, რომ ჩვენი გზა, პოლიტიკური კოალიცია, ქართული ოცნების გზა არის ინტეგრაცია ნატოსა და ევროკავშირში. ნუ ახლა ძალიან არსიამოვნოდ, ვიცი, განსაკუთრებით იმ ჯგუფს ხელისუფლებაში, რომელსაც მარაფორმოულ ჯგუფს, რომელსაც ბატონ დავითი მიეკუთვნება, არ უშვებს ეს ივანიშვილი და ეს კოალიცია იმ ტიპის შეცდომებს, რომ კონტრშეტევის შესაძლებლობა მიეცა. ძალიან არსიამოვნებთ, რომ ნატო და ევროკავშირი გვინდა ჩვენ. ძალიან არსიამოვნებთ მათ, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ უნდა შევქნათ ქვეყანაში მიმზიდველი და უსაფრთხო გარემო. რომ ჩვენი გზა არის მოდერნიზაციის გზა და მათი გზა არის ფსევდო მოდერნიზაცია. ბატონ დავითი ბევრს წერს ამაზე, პროპაგანდას ეწევა და მთავარი პროპაგანდისტია ამ ბოლო დროს იმისი, რომ ჩვენ ხელისუფლება შეცდომებს კი უშვებთ, მაგრამ ჩვენ მოდერნიზაციის ძალა ვართ. ყველა დანარჩენი არის ან რეტროგრადი შევარდნაძისტი, ან როგორ გიწერიათ სტატიაში, პაპავა ხიდაშელის რაღაცა ესეთი გაუგებრობა. შადრევნების მოდერნიზაცია, ეს არ არის მოდერნიზაცია, ესაა ფსევდო მოდერნიზაცია. მოდერნიზაცია, ეს არის ინსტიტუტები, ეს არის გაუყალბებელი არჩევნები, რას ველაპარაკებიან, რომ ხალხი გადაწყვეტს. ხალხმა 2008 წელს პასუხი გაქცათ. გაქცათ პასუხი საქართველოს რაიონების უმრავლესობაში ოფიციალურ შედეგებით და დედაქალაქში სააკაშვილმა მიიღო 31% ოფიციალური მონაცემებით. ასევე ბათუმში, ქუთაისში, რუსთავში თითქმის ყველა დიდ თუ პატარა ქალაქსა თუ რაიონულ ცენტრში. რუსეთთან მიმართებაში არის, რა თქმა უნდა, მსგავსება,
პუტინის მართველობის ფორმასა და სააკაშვილის მართველობის ფორმას შორის. იქ სადაც სახელისუფლებო წნეხი დიდია, ხელისუფლების მიერ გამოგონილი ხმების რაოდენობა არის წარმოუდგენლად ბევრი. მაგალითად, აი ამ ბოლო არჩევნებზე კადიროვმა ჩეჩნეთში გამოიგონა 99.97 მიასედი პუტინისთვის. და ამომრჩეველთა აქტიურობაც აი ესე 99% იყო. თურმე ამომრჩევლებად იქ ისინი ცხოწერია, ვინც წეში არიან და ებრძვიან. თურმე იმათაც ხმა მიუციან. ჩრდილოკავკასიის რესპუბლიკებში დოღია 90%-ზე ნაკლები აქვს ერთმა უნდა აჩვენოს. ეროვნული უმცირესობების რუსულ რეგიონებში არის 80, 85, 90, 95%. არ გაგონებთ ჩვენს ვითარებას, სადა აქვს ხელისუფლებას, არა მარტო სააკაშვილის ხელისუფლებას, მის წინამორბედ ხელისუფლებასაც, კომუნისტებსაც, სად არის ბეღელი სახელისუფლებო გამოგონილი ხმების. ეს არის სადაც ყველაზე დიდი წნეხია და უპირველეს ყოვლისა ეს არის ქვემო ქართლი და სამცხე-ჯავახეთი. იმიტომ კი არა, რომ იქ ხალხი ორჯერ, სამჯერ უფრო მაღალი აქტიურობით გამოირჩევა, ვიდრე თბილისში თუ ჩოხატაურში თუ ბათუმში, ან ნებისმიერ სხვა რაიონში თუ რეგიონში, ქალაქში, რა თქმა უნდა არა, უბრალოდ იქ მოპარული ხმებია, იქ არარსებული ხმებია. ზაზა შათირიშვილმა თქვა აგვისტოს ომის მერე: მე ამის პოლიტიკურ ტირაჟირებას ვეწევი, ამ პოლიტიკური ფორმულის. სააკაშვილი არის არშემდგარი პუტინი. სააკაშვილი ვერ გახდა პუტინი, წარუმატებელი პუტინია, თორე მეთოდები ერთ-ერთ მარტო ის კი არა, ველოსიპედით ესეც დადის, ისიც დადის, ერთიარში კი ვიხავთ. ეს გარეგნული რაღაცა მსგავსებებია. თავარი და არსებითი მართვის სტილი. მართვის სტილი ეს არის ძალადობა, ესა სიცრუე. ეს არის გამოგონილი გაყალბებული ხმები, ესა მოპარული არჩევნები 2008 წელს და შემდეგ ამ მოპარული არჩევნების გადასაფარავად რაღაცა იმხელა კატასტროფა, რომელზეც წავიდა ერთი წუთი და მე მომისმენ, კარგად ხანს საუბრობდი. როდესაც ჩვენ საუბრობთ რა მაგდენ ხანს არ მისაუბრებ. ნუ მოგისმენ. როდესაც ჩვენ საუბრობთ ეს ოპოზიციაც არის და ოპოზიციაც. რომელი ოპოზიცია გქავთ მეტი თქვენი ბეკლევებით? ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გარდა ვინმე არის ბარიერის გადამლახველი? თქვენ ხომ იცით, რომ ორ ძალაშორის არის ჭიდილი, ისე როგორც ასე იყო ყოველთვის ხელისუფლებასა და წამყვან ოპოზიციურ ძალაშორის იყო ჭიდილი ყოველთვის? ეს ანაბანა, რაც ბატონმა დავითმა რა თქმა უნდა კარგად იცის, ფსევდომოდერნიზაცია, ეს არის გზა წარსულში. ეს არ არის გამკლავება რუსეთის აგრესიასთან. რუსეთის აგრესიას უმკლავდება ესტონეთი, უმკლავდება ლიტვა, უმკლავდება ნებისმიერი ქვეყანა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში, იმიტომ ნატოს წევრებიც არიან, ევროკავშირის წევრებიც არიან. მარტო იმიტომ კი არა, რომ ჩვენზე დასავლეთით არიან, იმიტომ რომ სტანდარტს აქ მაყოფილება. ესტონეთი არის რეალური ალტერნატივა საბჭოთა კავშირიდან გამოსული გზის და არა საქართველო, როგორც თქვენ თავაზობთ. ქართული ცხოვრების წესი, საქართველოს ხელისუფლების ესქმედებები, საქართველოს ხელისუფლების გამოგონილი არარსებული ბიუჯეტში ერთი თეთრი რვაწერია ქალაქი ლაზიკა, სადა გაქვთ ფული? სად არის გაკრიალებული კბილები ბიუჯეტში, სადა გაქვთ ფული? ეს არის ტყუილი, ესა ტყუილზე აგებული ხელისუფლება, ჩვენ უნდა დავძლიოთ მოძალადე და მათქვარა ხელისუფლება და დავძლევ. თო ვიხილავ დათო არჩიაშვილს პარლამენტში, იმედი მაქვს, იქნება ოპოზიცია, ისწავლეთ ოპოზიციაში ყოფნა როგორია პარლამენტში. ბატონ დავით, გვანან პოლიტიკური თვალსაზრისით პუტინი და სააკაშვილი ბევრი ამსგავსებს, რომ მართვის სტილი მათი ძალიან კარგია. ისწავლეთ ოპოზიციაში ყოფნას, როდესაც იქნება იმაზე უკეთესი და იმაზე ქმედით უნარიანი პოლიტიკური ძალა, ვიდრე ეს არის ერთიანი ნაციონალური. მაგას ამჩეველი გადაწყვეტს. მაგრამ რა უნდა გადაწყვეტა? მაშინ უმეპარეთ. ოქტომბერში რა დაარქვით საგარეო შეიძლება ახლა მალაპარაკეთ, მე მგონი შევთანხმდით რომ ვისაუბრებდით რეგიონალურ საშინაო ლეგიტიმაცია არ არის, მაგრამ საგარეო ლეგიტიმაცია 2008-ში მოიპოვა. ერთი წუთი ეხლა იმასაც იქნება ისეთი პარტიები საქართველოში, რომელსაც ექნება კმედიტურარიანობა და პრაგმატული და არადემაგოგიური პოზიციები და ასეთად ეგრეთ წოდებული, მე ესე ვიტყოდი, ქართული ოცნება, რომელიც არანაირი ოცნებაც არ არის,
იმიტომ რომ არის ერთის მხრივ ძალიან ზოგადი ასე ვთქვათ სურვილების გამოხატულება და მეორეს მხრივ ისეთი ეკლექტიკა რომლის მსგავსი 2003 წელს არ ყოფილა. რაც შეეხება სიცრუეს და დემაგოგიას. დავიწყებ დემაგოგიით. სწორედ დემაგოგიის ნიმუში იყო ბატონო დავით თქვენი შედარება დღევანდელი ქართული ოცნების კოალიციისა და იმჟამინდელი ერთობის. რაც აბსოლუტურად კორუმპირებულ შევარდნაძისეულ რეჟიმს დაუპირისპირდა. და საიდანაც სამწუხაროდ, მაგრამ ეთქობა ამაში რაღაცა კანონზომიერება იყო. თქვენც და ბატონიძიძიგურიც გახვედით ძალიან მალე. მე როდესაც ვამბობდი რომ პიროვნულად სასურველი იქნებოდა სხვაგან გარიყავით თქო. არ იქნებოდა ცუდი ჩემი აზრით, არც თქვენთვის, არც ქვეყნისთვის, რომ დარჩენილიყავით იქ, სადაც იყავით მაშინ. მაგრამ წახვედით იქიდან. ეხლა რა როგორ ეკლექტიკასთან გვაქვს საუბარ შეხება. და რესპუბლიკელების ჯგუფი, რომელიც მუდმივად საუბრობს ლიბერალიზმზე და პროდასავლურობაზე, მაგრამ მიმაჩნია, რომ ამისათვის ქმედითი ნაბიჯები გარდა დეკლარაციებისა გადადგმული არასოდეს ჰქონია. Ну, это же идлеба батона Давидма Митрас, что мудмилад оппозициаში ვარ. Ну, микро про ყველა ის პროექტი, ორი დეკლარაცია თქვა პროდასავლური? ყველა ის პროექტი, რაც მათ ქონია ქვეყნის, თქვა, მოწყობაზე, როგორ უნდა დაალაგებულიყო უცებ საკონსტიტუციო მოდელი, თვითმართველობები რეგიონებში და ასე შემდეგ. იქნებოდა გზა არსაიტკენ. იმიტომ რომ პირველ რიგში საქართველოს დღევანდელ პოლიტიკურ მოდელს პუტინისეულისაგან განასხვავებს მასობრივ კორუფციასთან და ორგანიზებულ დანაშაულთან დაპირისპირება. როდესაც პუტინის რეჟიმი არის სწორედ აი ამ კორუფციასა და ორგანიზებულ დანაშაულზე დაყრდნობილი. მაგრამ ამის უნარი მე არასოდეს არ დამინახავს იმ ჯგუფში, რომელსაც ბატონი დავითი წარმოადგენს და დანარჩენ ჯგუფები. ეს არის ფორუმი, რომელიც გამორჩეული იყო და უამრავი ციტატა შეიძლება მოვიყვანოთ. ნაციონალისტური, ქსენოფობიური განცხადებები და რა თქმა უნდა ასეთი განცხადებები ქვემო ქართლში თუ ჯავახეთში ვერასოდეს პოპულარობას მას ვერ მოუტანს და ვერც იმ ჯგუფებს, რომლებიც მასთან კოალიციაში იქნება. და ძალიან ძველი სახეებით შექმნილია ის რაღაცა პარტიის მაგვარი, რომელიც კოალიციაში მოიაზრება როგორც დომინანტი ძალა და რომლის ვთქვათ შემადგენლობა არის ბატონი ივანიშვილის პერსონალური გემოვნებით დაკომპლექტებული. აი ეს არის ჩემი აზრით რეალური ეკლექტიკა. ამის შედარება იმპერიოში არის დემაგოგია. ერთი წუთით, ეხლა სიცრუეს. ჩვენ პარტიაში ასაკოა. ბატონო დავით, სიცრუეც არის და პრეზუმფციის დარღვევაც, როდესაც საჩხერის ამბავს, უფრო სწორად ქვიშხეთის ამბავს. აი ესე უაპელაციოდ, ვთქვათ, ვერდიქტს გამოუტანთ. სადაც უბედური შემთხვევა მკვლელობად განზეს მას ამბობდით. სიცრუის მაგალითი იყო ის, რაც თავის დროზე სამწუხაროდ რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთმა რეგიონალურმა ლიდერმა თავისი მანქანა თვითონ დააზიანა და გამოაცხადა, რომ მას თავს დაესხნენ, ხო? ხო, ასეთი მაგალითებით манипуლირება დემაგოგიაა, მაგრამ სიცრუის ელემენტებსაც შეიცავს თვითონ თქვენს მხრიდან. ხოლო ის, რომ საქართველოში არის შეცდომებიც, მაგრამ ამავე დროს პირველად ხდება სახელმწიფოს მშენებლობა. პირველად ქვეყანას გააჩნია ბიუჯეტი. პირველად დაიკლო კრიმინალმა. პირველად არის რომ ქურდებს პოლიცია არ მფარველობს, როგორც ეს იყო იმ რეჟიმის დროს, რომელსაც ერთად უპირისპირდებოდით, ხო? აი ეს არის რეალობა და არა დემაგოგია და არა სიცრუე. ბატონო, ერთი კითხვა. ელდარ კვერნაძე რა თაობის კაცია და რა ყაიდის კაცია? მაგ ლოგიკით რომ ძველი სახეები მუმიებს ააკაშული ამის წარსულში. აქ ასაკზე არ არის. ბატონი ირაკლი კენჭოშვილი არის ყველაზე უფროსი ჩვენ პარლამენტში. ხო, მაგრამ აი თაობაზე არ არის აქ საუბარი. საუბარი არის ისეთ ადამიანებზე. აი როგორ სახეებს გვარებებით რომლებიც ჩანდნენ იმ ქართული ოცნების გვარებებით გვარებების დაფუძნების დროს, ხო? არა, პარტია, პარტიის საინიციატივო ჯგუფი არსებობს. ნუ ივანიშვილის სხვა პარტიები, კოალიციის პარტიები, კონკრეტულად ვიზბურის ელდარ კვერნაძეს და კომუნისტურ პარტიაშიც იყო და რამდენადაც ვიცი და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ახლა ის მუმია არ არის და თქვა თედო ჯაფარიძე მანდა მაინც მუმია თუ რა თედო ჯაფარიძე არის ადამიანი რომელსაც ეყო არ ვიცი მე რა დავარქვათ ამას პასუხისმგებლობა ვილოთ რომ თქვათ ყოფილიყო თანხმობაში თუ თანაავტორი თუ ისეთი პუბლიკაციისა რომელიც არსებითად პუტინის შეხედულებებს ცოტა უფრო რაფინირებულად იმეორებს თუ რა უნდა იყოს საქართველო და როგორ უნდა იყოს მოწყობილი ევროპის უსაფრთხოება. რუსეთს როგორ უნდა ქონდეს ვეტო ნატოს გადაწყვეტილებებს და როგორ ასე ვთქვათ საქართველო არ უნდა ილაპარაკოს ოკუპაციაზე და საერთოდ ტერიტორიულ
მთლიანობის პრობლემატიკას. ამიტომ უმია. ასეთი განცხადებები ბატონ ელდარს ვერნაძეს, რომელსაც რატომღაც უახსენებთ, ხო? არ გაუკეთებს. საინტერესო კაცია ძალიან. თუ შეგიძლიათ ისე დამეხმაროთ მის გადაცემაში მოწვეთ, ძალიან მაინტერესებს. სულ დეპუტატია ეს კაცი, რამდენად ის 4 გზის დეპუტატია, ხო? მაინტერესებს რა ფიქრობთ ქვეყნის მოწყობაზე და ასე შემდეგ და შემდეგ. თქვენ არ მიპასუხეთ იმ კითხვაზე, რომელიც კითხეთ პოლიტიკურ იმაზე, რა ქვია, პუტინის და მიხეილ სააკაშვილის ან პოლიტიკურ მსგავსებას და მათი ქმედებების და მართვის სტილი და ასე შემდეგ. ის რომ 2004 წლიდან 2000 პრინციპში 11 წლის ჩათვლით საპრეზიდენტო ხელისუფლება იყო გამტკიცებული, ამის შედეგიც არის ის რეფორმები, რაც ქვეყანაში გატარდა. და ამის შედეგიც არის სახელმწიფოს დაბრუნება. და არა უბრალოდ მეოცნებეობა და ის რომ არც ერთი არ ელევა ხელისუფლებას სააკაშვილიც და პუტინი. მეორე, არის რომ ეს ხელისუფლება გამოყენებული იქნა იმისათვის, რომ დამარცხებულიყო ორი უმთავრესი საშინაო წყლული ამ ქვეყნის, რომელიც არაძლევდა ამ ქვეყანას საშუალებას განვითარებულიყო. და ეს არის თურმე ფსევდომოდერნიზაცია და როდესაც ჩადრევანის მეც ვერაფერს დაინახავ ამ წლების მანძილზე გაკეთებულში. ეს თურმე არ არის ან დემაგოგია ან ის ორი რა. ეს ორი მთავარი წყლული წეღანაც გითხარით. ეს იყო კორუფცია, რომელსაც მიქონდა ეს ქვეყანა და კორუფცია დღეს არის. ბიუჯეტიც მიქონდა და ქვეყანა ბიუჯეტის გარეშე იყო. და მეორე ეს არის ორგანიზებული დანაშაული, რომელიც თქვენი სამეზობლოს ეზოებიდან თუ ქუჩებიდან დაწყებული და უმაღლესი სახელისუფლებო ეშერულობით დამთავრებული ყველაფერს აკონტროლებს. მეორეში აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ კორუფცია დღეს არ არის. აი კეზერაშვილი რომ მინისტრობიდან გადადგა თუ არა და დეკლარაციის თანახმად 50000 ლარი ქონდა მხოლოდ ანგარიშზე და ლუკოილის 50% იყიდა. ასეთი იაფი თუ ვიღდა, ეთქვათ მაგდალოცვილებს, მეც პატას რაღაცას მივდგებოდი, მოვდგებოდი ორ კაპიკს შევაგროვოთ. შემდეგ გაჟირო, ეს არ არის და უცბად რომ მისთვის ეკონომიკის ამის რომ ლატარია გამოაცხადა ექსკლუზიური ტენდერი და მარტო ამ კაცმა მოიგო ორი დღის წინ დაფუძნებული კომპანია. ეს კორუფცია არის. კეზერაშვილის შესახებ რამე კორუფცია რა. აი როგორ მოახერხა ამ კაცმა რომ რატო ასე უნარიან კორუფციას? მე ვიცი რას ნიშნავს კორუფცია. თანამდებობის ბოროტად გამოყენება საკუთარი ანგარების მიზნით. აი კეზერაშვილი რაღაცა ახლო ხამების მოთხოვნა გამოძალვა ან საბიუჯეტო ფულის მოპარვა. ხო, კეზერაშვილთან დაკავშირებით არც ერთი არ შეიძლება რომ მიოსახებოდეს. რაიმე საბუთი რომ კეზერაშვილმა მოიპარა ფული ან ქთამები აიღო? სიმართლე გითხრათ, კი, ეჭვები მაქვს მსგავსი ბატონ დავითი. კარგი, მე ვისაუბროთ ნამეტანი ჩაგიკითხეთ და მაპატიეთ, თქვათ ისე არ გამომივიდეს. ახლა ევდარ კვერნაძე ერთ-ერთი არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ესეთი იმზიდველი სახეა ნაციონალური მოძრაობის და მისი დეგრადაციის. ირლოცოთ ბატონ დავით, ევდარ კვერნაძეს მაგაქვს ღირებულებათა ერთობა და რესპუბლიკელებთან აღარა გაქვთ. თქვენ გამოიგონეთ ტერმინი საგარეო ლეგიტიმაცია იმის გამო, რომ ქართველმა ხალხმა ხმა არ მისცა პირველ ტურში გასამარჯვებლად სააკაშვილს და შესაბამისად მეორე ტურში სააკაშვილი მაღალი ალბათობით აგებდა, რა კი არ ქონდა საშინაო ლეგიტიმაცია, ანუ ლეგიტიმაცია გაჩნდა ტერმინი რომ საგარეო ლეგიტიმაცია, ამიტომ დილით გამოგვიცხადეს რომ ტრიუმფალური გამარჯვება იყო. ახლა მაგას არ ველოდებით და არც თქვენ ველოდებით, რომ გაყალბებაში დასავლეთი დაგემოწმება. ქსენოფობიურ განცხადებებზე რაღაცა ახსენეთ. თქვენმა ხელისუფალმა, თქვენი პარტიის ლიდერმა, თავრობის ხდომაზე, პრემიერ-მინისტრს მიმართა საჯაროდ, მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს გასაგონად. ჩვენა ზანგები ვართ, დაგცდეთ მაინც სიტყვა, რომ შეეშალა იმ თქვენს პრეზიდენტს, რომ ასეთი რამ არ შეიძლება. ესეთი რამ არ შეიძლება, ისე ჩინაურ საუბარშიც კი. ჩვეულებრი წესიერი კვალიფიციური თანამედროვე ადამიანები ასე არ მეტყველებენ, მაგრამ ამის ტირაჟირება ესეც პროპაგანდისტვის დარჩება და ვიღაცა სხვაზე ლაპარაკობს. თედო ჯაფარიძე იყო სააკაშვილის პირველი საგარეო საქმეთა მინისტრი და თუ იმის თედო ჯაფარიძე შევარნაძის აღმასრულებელ ხელისუფლებაში მუშაობას, უშიშროების საბჭოში ყოფნას მინუსა თვლით, ხო აღმასრულებელ ხელისუფლებაში უამრავი ადამიანი მუშაობდა და მთელი თქვენი ხელმძღვანელობა, თქვენი პარტიის, ამ ხელისუფლების შევარნაძის დაფრთიალებული მოქალაქეთა კავშირიდან სამოსული ხალხია, რომელიც ექვს თვეში ერთხელ SNG-ს ჯარებს უგზელებდა საქართველოში ყოფნის კანონიერებას და ვერ გამოვიყვანეთ ეს ნაციონალური მოძრაობის უმრავლესობა SNG-დან, რამდენი მე პირადად ფაქციის თავმჯდომარის რანგში დავსვი საკითხი პარლამენტში და არ გამოვიდა
გვეცხინვალის რეგიონში სხვა რეჟიმით იყო, აფხაზეთში ესენგეს რეჟიმით იყო, არც ერთი და არც მეორე ამ ხაზზე ხელისუფლება მაშინ არ წამოვიდა. თქვენ ამბობთ 2004 წლიდან გამყისთა ხელისუფლება, ალბათ გულისხმობთ 6 თებერვლის საკონსტიტუციო ცვლილებას, რომ შეიქმნა სახელმწიფო. პუტინიც ამით ამახობს, რომ მის დროს ცენტრალიზებული ხელისუფლება შეიქმნა, ვერტიკალი შეიქმნა და შეიქმნა სახელმწიფო. რა თქმა უნდა, გავს ერთმანეთს პუტინის და სააკაშვილის მმართველობა. უბრალოდ პუტინის მმართველობა მინიმალური დოზი წარმატებულია, თუმცა რუსეთისთვის ეს წარუმატებელი ამ ხელა შესაძლებლობების ქვეყანა ვერ არის ისე წარმატებული, რომ უნდა იყოს, და სააკაშვილის მმართველობა 2007 წლის ნოემბრის შემდეგ კატასტროფული არის ქვეყნისთვის. თქვენ გველაპარაკებთ იმას, მასობრივი კორუფცია არ არის, აქაც დაყოფა არის, ხო? ტერმინებზე ვიდაოთ, ელიტარული კორუფცია ვიხმაროთ თუ არ ვიხმაროთ, რაც ბძანა ბატონმა ალეკო ერკეზერაშვილთან დაკავშირებით. არ ქონდა ამ კაცს ფული ოფიციალურად დეკლარირებულად, მერე აღმოაჩნდა უზარმაზარი ფული. არ ქონდა ფული არველაძეს, დეკლარირებული იყო, რა ქონდა, ყოველ შემთხვევაში არაჩვენებდა რაც ქონდა, შემდეგ წარმეული ტელევიზიის მდენი 45% იმედის აღმოჩნდა. საიდან იყიდა? თუ უბრალოდ წაართვეს მარადიორობა, ჩაიდინა სახელმწიფომ და მარადიორობაში 45%-იანი წილი არველაძეს აქვს. თქვენ ლაპარაკობთ იმაზე, თუ გავაგზავნო ახლა ჩამონათვალ ის ადამიანები, რომლებიც იქნებოდა ეს პრემიერ-მინისტრი, ნოღაიდელი, პარლამენტის თავმჯდომარე, ბურჯანაძე, რა ვიცი, უამრავი სხვადასხვა თანამდებობაზე მყოფი ფავორიტი, ყველაზე მაგარი მინისტრი ოქროაშვილი, სანამ ხელისუფლებაში იყვნენ 3-4 პუტინის განმავლობაში, იყვნენ რკინის ლედი და პირველი მინისტრი, როცა ისინი აღარ იყვნენ ხელისუფლებაში და დააპირეს ოპოზიციონერობა, მერე თურმე აღმოჩნდნენ კორუმპირებული. რა საქმე აღიძვრა? რომელს ნოღაიდელთან მიმართებაში რა, რომელიმე რამე საქმე აღიძვრა? რა თქმა უნდა, არა. ჩვენ რეალური ვითარება ასეთი გვაქვს, რომელ ფირმის გახსნის კოეფიციენტებით რომელ ადგილზე ვართ, ეს კი არ არის არსებითი. არსებითია ის, რომ ყველა ძირითადი ეკონომიკური მაჩვენებლებით ვართ ასეულს მიღმა სოფლიოში, მთლიანი შიდა პროდუქტით ვართ ასეულს მიღმა. ماشي, როცა ესტონეთი, ლატვია, ლიტვა, იმათ რო თავი დავანებო, ჩვენი უშუალო მეზობლებიც კი არა მარტო აზერბაიჯანი, არამედ სომხეთის ჩვენზე წინ არის. დემოკრატიის ინდექსი ვართ ასეულს მიღმა. ეს სამარცხვინოა, ეს კატასტროფა არის ქვეყნისთვის, რომლის დემოკრატიული პოტენციალი გაცილებით მაღალია ვიდრე ჩვენი ყველა მეზობლის დემოკრატიული პოტენციალი, ყველა მეზობლის, ზევით, ქვევით, მარჯვნივ, მარცხნივ. ამიტომ ამ ვითარებაში ეს არის ხელისუფლება, რომელმაც 2004-2007 წლებში მიაღწია გარკვეულ წარმატებებს ინფრასტრუქტურაში, მნიშვნელოვან წარმატებებს, მნიშვნელოვანს. რამდენი ცუდი რამეც უნდა ქნას, იმედი მაქვს, რაც მეთი ცუდის გაკეთების დრო აღარ ექნება სააკაშვილს, დარწმუნებული ვარ ამაში. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, ასა ნაბაშიძის უსისხო გაშვებაში სააკაშვილის მონაწილეობა იყო მნიშვნელოვანი გამსაზღვრელი, თუმცა მარტო არ გაუშვია მას. შეევრა ძოვდა მოქალაქეთა კავშირი და აღორძინება ერთად ჩევარდნაძის და აბაშიძის ერთობლივი მმართველობის დროს, და აი ეს იყო. შემდეგ იყო პატრული, შემდეგ იყო რამდენიმე წარმატებული პროექტი ინფრასტრუქტურული, მაგრამ შეზღუდვები ადამიანის უფლებების, შეზღუდვები მედიის თავისუფლების თვალსაზრისით და 2007 წლის ნოემბრიდან მოყოლებული, მას მერე ეს არის ხელისუფლება, რომელიც მართლა ძალადობის და სიცრუის მანქანის მეშვეობით იხანძლებს საკუთარ ხელისუფლებას. ძალიან მძიმე იქნება პასუხი. ასე დროს ძალიან მძიმე თავდება ხოლმე, როდესაც იმდენად მიუღებელი ხდება ხელისუფლება მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის და პარალელურად გამოჩნდება პოლიტიკური ალტერნატივა, ვისაც ენდობა მოსახლეობა და დღეს ეს ვითარება გვაქვს ჩვენ, მაშინ როგორც ჩანს, პასუხი უფრო მძიმე იქნება, ვიდრე შევარდნაძის ცაინში ყოფნა აქვს, აბაშიძე ქვეყანაშიც ვერ არის. აი ეს ვითარება გვაქვს ჩვენ დღეს, და ამ ვითარებაში თქვენი ხელისუფლების ყოველი თვე ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს გააზრებული, არის ქვეყნის უსაფრთხოების, ქვეყანაში ადამიანების სიღარიბის
დონის უსაფრთხოების პრობლემა, სიგარების დონის გაღრმავება, 1.8 მილიონი კაცი ქვეყანაში, 4.4 მილიონიდან ოფიციალური მონაცემებით. Реалурат рандомни цхоровс арвици самათლიანი არჩევნები ამბობს 60%-ია ამომრჩეველი ადგილზე არვიცი ქვეყანაში რამდენი ცხოვრობს 3 მილიონი ახევარია 4 მილიონია მაგრამ კარგად არის აღწერილი რომ 1.8 მილიონი კაცი სიგარების ზღვას მიღმა ცხოვრობს და ის იღებს მინიმალურ პრაქტიკულად სიმბოლურ შემწეობას გააღატაკეთ ქვეყანა დღეს საქართველოში თვით დასაქმებულად ითვლება 900,000 კაცი. ამ ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა არის გლეხი, ვისაც თოხი არ მსხვილში. იმას თქვენ თვით დასაქმებულს ეძახით. ასე გამოდის, რომ თვითონ 16%-ია უმუშევრობა. უმუშევრობა 9%-ზე მეტია ქვეყანაში. თქვენი ოფიციალური მონაცემით, თბილისში, სადაც ყველაზე მეტია დასაქმებული 30%-ია, ანუ გლეხი არ არის. 30% არის ოფიციალურად უმუშევარი. ამიტომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ყოველი დღე, ყოველი თვე თქვენი მართლობისა საფრთხეს უზრდის ქვეყანას თქვენ არახართ ქვეყნის დამცველი არავისგან არცერთი შემოტევისგან არც საგარეო და არც საშინაო შემოტევისგან თქვენ არახართ აფხაზებთან და ოსებთან დამლაპარაკებელი ხალხი თქვენ ზურგით დადექით აფხაზეთის მიმართ თქვენ ზურგით დადექით აფხაზეთიდან დევნილი ადამიანების მიმართ რომლებიც გაყარეთ და გაყარეთ გადაყარეთ და მიაგდეთ იქა კატასტროფულ მდგომარეობაში ცხოვრობს ეს ხალხი აი ეს ხელისუფლება ხართ თქვენ და დავძლევთ ჩვენ თქვენს ხელისუფლებას რაც უნდა დიდი იყოს თქვენი წინააღმდეგობა, როგორც შევარდნაძეს დაბაშიძეს ასვლა არ უნდოდა, აი ესე მოგიწევთ ასვლა. ფიქრობ უფრო მძიმე იქნება თქვენი ასვლის შედეგები. ბატონ დავით, რამდენიმე რამეს გეტყვით, ამას წინ ჩვენ ჩაბუჯექით მთავრობის წევრთა დეკლარაციებს და საინტერესო რაღაცები აღმოაჩინეთ. მაგალითად, ქალაქის მერი, რომელსაც 2004 წლის დეკლარაციაში, 5 წლის დეკლარაციაში ძალიან მოგრძალებული რამე რუმეები ეწერა, აღმოაჩნდა, რომ ძალიან გამდიდრებულა, ეს შეუძენია, ის შეუძენია. ჩვენი მარტივი კალკულაციით მისი ხელფასის მოცულობა რომ დავთვალოთ, ასეთი რამ წელს ვერ უნდა შეეძინა. 2009 წელს კულტურის მინისტრი რომ არის ბატონი რურუა, 8000 ლარი ქონდა 2009 წელს დეკლარაციაში ჩაწერილი, ერთ-ერთი საბანკო ანგარიში ქონდა 8000 ლარი. მომიცხოვია რა, მოიტანეთ ეგ დეკლარაციები, მაშინ კალკულაციები გააკეთეთ და ამ თემაზე ცალკე გადაცემა მოაქვს. ცალკე გადაცემა ქონდა. რაზეც ახლა საუბრობთ? ხო, არა, არა, დეკლარაციას ვერ გაგიჩვენთ ახლა. არა, ჩვენ გადაცემა ქონდა, სადაც მისხალ ქონდა ნაჩვენები. თუკი არის ფაქტები კონკრეტული დადებული თანხების გაფლანგვასა და ქთამების აღებაზე ეს არის კორუფციის ბრალდება. მარტო ეს არ არის. ხო? გაგვრაღაც მასალები დადეთ, ამოიღეთ, დადეთ იმაზე ვილაპარაკოთ და არ ისე რომ რაღაცას ხვევით აბსოლუტურად ხვევი სურათებს ამ ფრაქციის წარმომადგენლები, რომელთანაც ასოცირებული არის ბატონ დავითი, აფრიალებდნენ და ასაღებდნენ საჯარო მოხელეთა საფრთხეს. ბატონ დავითი, ხარამეს გეუბნებით. თქვენს დაინტერესებით, ხო გაინტერესებით პარლამენტურ აკონტროლებს რაღაცნაირად უპასუხო. მე როგორ ჩანს, არ უნდა ასე თქვა. კითხოს მოცალა, იმდენ ხანს ლაპარაკობდა ბატონ დავითი და უნდა ჩავჭრო. ნამდვილად მოგცემ თქვენს აუდიო. მეც მეც სამყვანე ვარ და ხანდახან რაღაც კითხვა ხომ მიგვაქვს. გასაგებია, მაგრამ რაღაც ასე თქვა თემასთან დაკავშირებით. პარლამენტის წარმომადგენლები ხომ უნდა აკონტროლებდნენ ხელისუფლებას? ძირითადად მოწოდება ერთ-ერთი ხო არის საკანონმდებლო საქმიანობის გარდა რომ პარლამენტთან აკონტროლოს თავრობა ხო გეუბნები მაგრამ დავით მარაც ილაპარაკა მართალი გონია და ამის აღარ უკაცრიელს ეს რაშოშე უპასუხეთ მაგრამ არ მაცხრით რომ მეც დაგისვათ კითხვა და მეორე უპასუხეთ ორი მეც მიპასუხეთ და ბატონ დავითაც ხო და რურუას 2009 წელს ეწერა 800 ლარი მაქო შემოსავალიო ეს ანგარიში ქონდა ერთ-ერთ ანგარიში მის დეკლარაციას გიყვებით თქვენს გადაამოწმეთ მენუმენდობით დეკლარაციები შედით საიტი ხომ იცით საერთოდ და შარშან 2009 წელს 300,000 დოლარი უწერია ერთ-ერთ ანგარიშზე. 8000 ლარი ქონდა 2009 წელს და ერთ წელში მაინც ეს ერთ-ერთ ანგარიშზე აღმოჩნდა 300,000 დოლარი. ეს ხომ არ გეჩვენებათ საეჭოთ? კეზერაშვილზე თუ შეგიძლიათ მითხრათ, თქვენ მაინც ხომ არ ფიქრობთ, რომ მან თავისი ძალაუფლება, გავლენები ასე შემდეგ გამოიყენა, რომ ძალიან იაფათები და ლუკოილი, ან საერთოდ რა პოლიტიკი და მე რემ გალფი დაარსა, მანამდე ტენდერი მოიგო ისაქვია მონოპოლიზირება. ბატონო, ალეკო, თემას რო დაუბრუნდეთ, ეს არა კორუფციაზე ეს აღარ არისო და მე მაინტერესებს, ეგება არის. ან კიდევ მე მიმაჩნია, რომ ისეთი ლეგალიზებული კორუფცია ხელისუფლების მხრიდან, როდესაც ბათუმის მერს ემსახურება ორი მანქანა, რომელიც ტენდერით არის 120,000 ლარად ნაღდი. ერთი არის სედანი, მეორე არის ჯიპი. და ყოველთვის ჩინოვნიკები თავისთავად გადაცემის წაყვანის თქვენი მიკერძოებული სტილი გადაცემის წაყვანის გასაგებია თქვენ მკითხეთ რა არის კორუფცია მე გიპასუხეთ რაღაც საფუძვლები თუ გაქვთ მიმართეთ სასამართლოს ყოველთვის თავისთავად მინისტრები პრემიერს უწერენ ეს რა არის ჩემ დგვარი მან მე ვერ ვხედავ
და რომელი რა გაქვს შედარებული და რამდენად ადეკვატურია ეს შედარება, მე აქედან ვერ ხედავ და მაგაზე ვერ გიპასუხებთ უბრალოდ, ხო? ხო, გასაგებია ეს თქვენი. ორი ჯიპი, ორი მანქანა რომ ემსახურება ბათუმის მერს. ორი მანქანა რომ აქვს ბათუმის მერს, ორი უნდა ემსახურებოდეს თუ ერთნახევარი. ეს არის ადმინისტრაციული საკითხი და შეიძლება იმჯელოთ ამაზე და დებატები მოაწყოთ. მე იმაში რომ ბათუმის მერს ორი მანქანა ემსახურებოდეს, კორუფციას ვერ ხედავ. თქვენ ხედავთ და დავანებოთ ამაზე. ხო, არა ეგ გადაამოწმე უბრალოდ, თქვენ ყარდი გაჩნდა. ან ყოველდღე თავის თავს პრემიებს უწერენ. ეს ლეგალიზებული კორუფცია ხომ არ არის თქო? აი ლადო ვარძელაშვილი თავის თავს ყოველთვე 3000 ლარს უწერდა პრემიას. ხელს აწერ ლადო ვარძელაშვილს დაინიშნოს 3000 ლარი ყოველთვე. ხელს აწერს ლადო ვარძელაშვილი. აი ეს ყოველთვე წლების განმავლობაში. ეს კორუფცია არ არის. ადრე შეეხოთ დავითს ველაპარაკო, თუ არ შეიძლება. კი ბატონო, ველაპარაკეთ. მეც ხანდახან რაღაცას ვიკითხოთ. კი ბატონო, თქვენს კითხვებზე ისევ ერთხელ გიმეორებთ რა, ქთამის აღება, ბიუჯეტის გაფლანგვა არის კორუფცია. გაქვთ ამის ფაქტები? დადეთ. ძალიან ბევრი ასეთი რამ რაღაც. ის გაფლანგვა არის 3000 ლარს ყოველთვის თავს უწევს. რატო ჩაღად მუშაობდა პრემია საძლევს ხელფასის გარდა 3000 ლარს? კითხვა დამისხით და მე ის არის სულის გაფლანგვა. პრემიების სისტემა კორუფცია არსად არასოდეს არ ჩათვლილა. თელ სოფლიოში არის ცნობილი, რომ პრემიები არსებობს ხოლმე. შევარდნაძის დროს არც პრემიები იყო, არც ხელფასები და მინისტრებს რაღაცა 100 დოლარამდე ჰქონდათ შემოსავალი თვეში და ამით ცხოვრობდნენ. აი მაშინ ყავდა კორუფცია სწორედ. კარგი. დაუბრუნდეთ იმას ახლა. აქ ბატონ დავით, მართლა გასაგები არის ახლა პოლიტიკურ პოლემიკაში დემაგოგიური ხერხების გამოყენება, მაგრამ თქვენ ხომ მშვენივრად იცით, ლაპარაკი იმაზე, ფაქტები ხომ მოქალაქეთა კავშირში ვინ იყო 90-იან წლებში და ვის რა პოზიცია ჰქონდა? არ არის დსთ-ში შესვლა გამოსვლაზე. თუ რუსამშვიდობოებზე სხვადასხვა პერიოდში მშვენივრად იცით, რომ ყველა გადაწყვეტილებას თავისი დრო და გარემოება სჭირდება. სწორი ხო? როგორც ანალიტიკოსი. სწორი ხო? ახლა გეკითხები ამ დასაფერ. ესენგან გამოსვლის დროს გეუბნებით მე, როდის უნდა გამოსულიყავი და სამშვიდობო ძალებზე როდის რა გადაწყვეტილება მიიღო? ეს საკითხები იყო შესათახმებელი სტრატეგიულ პარტნიორებთან, მოკავშირეებთან. მე ხო ამერიკელი და ამბრა ერთია და განხორციელების დრო და გარემოება რომელი მინისტრი როდის მოხსნა, ეს კიდევ სულ სხვა არის და პოლიტიკურ მიზანშეწონილობაზეა დამოკიდებული. როდის უნდა მოხსნა ოქრუაშვილი და როდის უნდა დაუმეგობრდე მას და თქვენი დღევანდელი პარტნიორები მასთან მეგობრობას არ ჩაძლებს, როდის უნდა გაუშვა? ალბათო ნინოსთანაც ერთ ლარად რო დაჩამიცე. ალბათო ნინოსთანაც 2 მილიონიანი. ალბათო ნინოსთანაც ვისაც უნდა მეგობრობა, თქვენს ბანკში მოიკითხეთ ახლა. არა, თქვენი ლიდერი იყო. თქვენი იყო, მაშინ იყო. თქვენი, ხო? როდესღაც თქვენიც იყავით იმ კოალიციაში, რომელზეც წერან ლაპარაკობდით, კოალიციაში ბურჟუაზია იყავით 2004 წლის შუახანებამდე, რომელში იყავით მანამდე, სანამ სიმპათიები უფრო გადაჭრილი სხვები იყვნენ კრიმინალური დაჯგუფებების მიერ მოწყობილი აქციების მიმართ. აი ამ მანამდე ხო იყავით კოალიციაში? ეს არ არის დემაგოგია, ხო? სიმპათიები კვიციანის მიმართ, ლეგალიზმური არგუმენტებით კვიციანისა და მისი დაჯგუფების პრაქტიკულად დაცვა, სიმპათიები მოჭიდავეთა მაფიის მიმართ. ოღო, აუ მოჭიდავეთა მაფიაც ყოფილა? იყო ასეთი არაბები ხარ, აბა ვიდარია. მოჭიდავეთა მაფიის სახელები გითხრათ, ჯღანა მაგალითად. ეს მაფია რა ის კონდა სიმპათიები მის. ანგლიეთ ეს მაფია. იმძოდა მაფია. და მაფია რაღაცა უფასოვი გული ბატონო დავით. სადღა არის მაფია? არ უნდა გალაპარაკოთ ხოლმე რა, როგორც თქვენ არ მალაპარაკებთ და როცა ვაპარაკებთ, კარგად ვაპარაკებთ. ვილაპარაკეთ. დემაგოგიურ განცხადებებს აკეთებთ, მე კი არ უნდა გისმენთ და გალაპარაკეთ. ფაქტებით გელაპარაკებით. მაშინ, როდესაც თქვენი სიმპათიები ერთი იყო და ვის გულ შემატკივრობდით ერთი იყო და მეორე ზოგადად რა განცხადებებს აკეთებდით ლიბერალიზმის აუცილებლობაზე, ეს სხვა იყო. ანუ აი ფაქტები და კონკრეტულობა, ფაქტები და დეკლარაციები განსხვავდებოდა ხოლმე. ცოტა არჩევნების საგანწყობილი არჩევნების ჩვენი ლიდერების პოლიტიკური წარსულისგან განსხვავები სუფთა რა შევარდაძის აქტიალებული არავარ პოლიტიკა მოგახმაროთ წარსულიც და აწმყოთ. ა ყველაფერი მომავალის ყველაფერი აიწონება გაკეთება რა საქმე პრობლემა თუ მაშინ არჩენ მოგწონდა მოქალაქეთა კავშირის აქტივისტები სააკაშვილი მაჭავარიანი და უამრავი სხვა ვინც ეხლა ხელმძღვანელობა მოქალაქეთა კავშირის ზოგიერთი აქტივისტის მოღვაწეობის შედეგიც არის ის რაც დღემდე ამ ქვეყანაში გაკეთდა ეს შეიძლება ვიღაცას ეცადა მოქალაქეთა კავშირის ფარგლებში არ გამოსლოდა და გამოსულა ახლა მოქალაქეთა კავშირი და იმათ ფარგი იყო მას შევარდა ეს ასერჩი
Ну, ехла ეს ხო დემაგოგია. ხო დემაგოგია. შევარდეთ რაღაც ეტაპზე კარგი. თედო ჯაფარიძეს თან საერთო გამონახე, ხო? მაშინ, როდესაც თედო ჯაფარიძე ლაპარაკობს პუტინისენ. აი, აბაშა გამონახე. ეგ ეს ხო ტყუილია. რა არის ტყუილი? ის დეკლა ის განცხადება ტყუილია, რომ დემოკრატად მიაჩნია ივანიშვილს პუტინი. ეს როდის ყველა ეკვალიან მეორე საბუთი არსებობს. რა საბუთი? არსებობდა მეორე ამ ნახს ჩანაწერი. უკვე ჩანაწერი. უკვე დეგრადაციას კი აღარ ექნებარები. უკვე დეგრადირებული ხარ პოლიტიკურად. მაპატი, მაგრამ ეს რეალობა. მე ფაქტებით გელაპარაკე. ფაქტებით მელაპარაკე. დათო. ეხლა იმის უარყოფა, რომ საათაშვილი და ეს თქვი რომ მაშინ იქ იყვნენ, ფაქტი არის, ხო? დათო. ეხლა და ძალიან ცოტა ადრეც, რამდენიმე წლის განმავლობაში, რასაც შენ და შენი პოლიტიკური მეგობრები აკეთებთ, ის არის ქვეყნის დეგრადაციისკენ გადადგმული რაღაც, ხო? რატო? რა? იმიტომ რომ რაც გითხრა რომ მოიპარეთ არჩევნები, ეს არის დეგრადაცია. მოიპარა არჩევნები, ვინ და არა, ამას გასაზრდელს ხოლმე საერთაშორისო დამკვირვებლებს. საერთაშორისო დამკვირვებლებს. და რა ისინი და შედეგი ის სურვილს გამოხატავს, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს. მაშინ როდესაც არ აქვს სათანადო რეიტინგი და არ აქვს სათანადო გამოცდილება და უნდა ფილიში აქვს რეიტინგი, ხო? თბილისში. თბილისში წააგეთ, რა უნდა გეუბნებიათ, აგებული რომ ის არჩევნები. თბილისში არის მთელი საქართველო, ხო? რა თქმა უნდა, თბილისში რა შედეგიც დაიდო, იმით ოპერირებ, ეხლა ეს რო ტყუილი ყოფილიყო და დამალული ყოფილიყო, ეხლა ვერ მეტყოდი ოფიციალური მარცხი. ნებადენი ვეღარ დაბალეთ, თბილისში მარდეულში მოიპარეთ. ახალქალაქში მოიპარეთ. არი ცი რომ მოიპარეთ? დამტკიცება უნდა ეგეთი. კი, დამტკიცებული საქმე. ფერელი განცხადება. დამტკიცებული რა არის? ეს არის ეუთოს დასკვნებში. და რა წერია ეუთოს დასკვნებში? და რა წერია ეუთოს დასკვნებში? 23%. ნუ არჩევნები არჩევნ და არჩევნები არჩევნ და არჩევნებში. ხალხის დათვლის პრობლემებზე არის იქ ლაპარაკი. რიგუბნებზე და მთლიანობაში შედეგები მიჩნეული არის ადეკვატური. და ამაზე კამარა. და ამაზე ძახის აღარული ლეგიტიმაციას. კი ბატონო. ხმების კურდები ხართ და ასე გელაპარაკე. ასე გავალ არჩევნებში. ქვენ ნაციონალ მოძრაობას გინდა ისე გაკურდები, მიუჭეთის კურდები, როცა გეკითხებ დვარები ჩავდით. ახვალ არჩევნებზე როგორც დემაგოგი, არ ქონდა აქვს. როგორც ახვალ არჩევნებზე როგორც დემაგოგი და სიტუის ორიანტების დამპენებელი. აი ეს არის გაკეთებული სარდამნახავი, რეგიონების და შეხვედრების დამბუქებელი. აი ესე გახვალ არჩევნებზე. წამოეგეთ ბავშვებივით იმ პუტინის პროვოკაციას, ბავშვებივით 92-ის მერე იყო ეს ამბები, მაგრამ ცხინვალში ის ცხინვალის რეგიონის აღიარებას ვერ ახერხებდა, აფხაზეთის აღიარებას ვერ ახერხებდა. როგორც აი მათრა აბსოლუტურად უმჭიფარი ესენი. მოდი, აი ეს რომელი კოალიციასთან ექნება პუტინს სიმპათიები? იმის მიხედვით ვემსჯელოთ მე. რეგიონებია პუტინს. პუტინს მაშინ როგორ გაინტერესებს? როდესაც ჩვენ მას აქემდით. როგორ არ გაინტერესებს? 2000 როგორ არ გაინტერესებს? ძალიან აქემდით კოალიციაში. რასაც საათაშვილი პუტინზე დიქირამბებს უკვე შევარდაძეს ბრეჟნევი არუქია, ისე როგორ საათაშვილი პუტინს აქემდა. დღეს კოალიციაში ხარ, სადაც არის პუტინისადმი სიმპათიები და არანაირი სიმპათიები პუტინს არის. თქვენ ციცით რო ტყუილია? არ გაგივიდა. ჩანაწერი საკუთარი პირობები. არ გაგივიდა. რატო? გინდოდა ვაიმე ბალანსი იქნება პირველი განცხადება სიმპათიაა არ გაგივიდა პირველი განცხადებები თქვენი ერთპიროვნული ლიდერის ნახე ჩანაწერები რომელსაც დეკლარაცია მასობა ის კუინი იყო დეკლარაციები თმელაპარაკე რა დეკლარაციები თმელაპარაკე ქართული ოცნების პოლიტიკური კოალიციის დეკლარაციაში რა წერია რა მნიშვნელობა დეკლარაციაში რა შეხება დეკლარაციაში მშვენივრად წერდა ეს რესპუბლიკური პარტია მუდმივად მაგრამ პრაქტიკული საქმიანობა იმ დეკლარაციებთან არაფერ შესაბამისობაში არ ადიოდა აწი იქნება, აი იქნება. ფლაშ ეხლა იქნება. არ იქნებით ხელისუფლებაში. Ну, ნახო, ძალიან სამართლიან და პატიოსან ბრძოლაში იქნები დამარცხებული. სამართლიან ბრძოლაში რომ ისე გაიშოთ, მიზეზი რა არის ამისა, რატო არ იქნებით ხელისუფლებაში? იმიტომ რომ ცხოვრობთ დეკლარაციებით, პრაქტიკულად თქვენი მოკავშირეები რასაკეთებენ? რასაკეთებენ? იმაზე თვალს ხუჭავთ? ახლა ერთერთ ფერდაზე მოგწონს რა, ყველა ციგნებს არ ყიდით. გადაცდომები მიგაჩნია ძირითად ხაზად. მოდერნიზაციაში მარტო ხედავთ რა არის გადაცდომა? ერთი წუთი რა. ირანის მოდერნიზაციაში ამალვათ მარტო შადრევი. გადაცდომა? ბრძოლას ორგანიზებულ დანაშაულთან გემოვნება მოწოს ბრძოლას ორგანიზებულ დანაშაულთან ეძახით ძალადობას
აი ეს არის ჩვენი შეფასებები. მე გირგულიანი გიხსენე. ხო, გირგულიანი სვანურ მაფიად გამოაცხადე. არა, ეგ არ გამომცხადებია. ჩვენმა პროკურატურამ გამოაცხადა, ვიდრე ვისაც ამბობენ. ჩვენმა ხელისუფლებამ გამოაცხადა. თუ დონაცი არ ახავ დღემდე, თუ ბუტარობაკიძეს არ დაუდო იქა იარაღი, ადამიანი მოკლეს და მერე მათ გამოაცხადეს ბანდიტად. თუ მისი მეგობრები არ დაუჭერიათ, პასუხისგებლობა არ აქვს. პერსონალური პასუხისგებლობა არ აქვს. მე საქმე მექნება პერსონებთან. მე არ მექნება ელდარ ქვერდაძესთან საქმე. მე საქმე მექნება დათო დარჩიაშვილთან და კიდე რამდენიმე კაცთან, რომლებიც პროპაგანდის ძირითადი იარაღია ამ ხელისუფლების ხელში და ცუცაქმეს აქვს. ძალიან ცუცაქმეს აღიღებულია. მაგრამ ეს მუქარა რეალიზდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სამართლიან არჩევნებში მოიგებს, მაგრამ ამის შანსი არ გექნება. რატო? რა იცი? აი, მოდი ახლა ეს რა განცხადება. მე არ გიქნან, რომ თქვენ შანსი არ გექნება. თუმცა მგონია, რომ ჩვენ უპირატესობა დიდი ყავს. მოგები. როგორ გეუბნები, რომ შანსი არ გექნება? მომისმინე ახლა. რა იცი? მე მომისმინე. აი, უბედურება მაგაშია, რომ არ მისმენ. სიტყვებს, რასაც მე ვამბობ, აძლევს თუ სხვა შეფასებას. არ მოგაგებიათ რა. სამართლიან არჩევნებში მოგების შანსი არ არის. აი, დაამატეთ სამართლიან არჩევნებში. პუტინის მასალა გადავახვიოთ, მაშინ ჩანაწერი იქნება და რა გითხარი და რა სიტყვები გამოგრჩა, რაც გითხარი. როდის მოგიგებთ სამართლიან არჩევნებში? რომელი თბილისში წაგებული, ბათუმში წაგებული, ქუთაისში წაგებული, თელავში წაგებული, ოზურგეთში წაგებული, ყველგან წაგებული. და გამოგონილი საარჩევნო ურნები, როგორც პუტინმა ჩეჩნეთი გამოიგონა, ჩუკოტკა გამოიგონა და შილოკავკასიის ყველა რესპუბლიკა დაღესტანი გამოიგონა და 20% რუსული რეგიონების 20% ამომჭერს 90%-ზე მეც იძლევა და ამით გადალახა მანის ბარიერი, თორცა დედაქალაქი წააგო. თქვენ ხო ზუსტად ეგარ დედაქალაქი წააგო პუტინმა, დედაქალაქი წააგო სააკაშვილმა. და რა, ყველა რეგიონული ცენტრი თითქმის ყველა წააგო სააკაშვილმა, არ აქვს ძალიან მაღალი შედეგები პუტინს აყალბებითაც. ამიტომ მსგავსი. და მოძალადე ხელისუფლება ხართ, არ ახართ ლეგიტიმური ხელისუფლება, მოპარული გაქვთ ეს არჩევნები. ამას ლაპარაკობს პოლიტიკური პარტიის ლიდერი, რომლის რეიტინგი არის 1%. რატომ არის ეს? ნუ სომა, ჩემი პერსონალური რეიტინგი რაღაცაა მაღალია პარტიის. შენსაზე და რა შეეხება პარტიის? ეს ყველაფერი რაღაც ლაპარაკობს. საზოგადოების თვალში, რო იყოს რეალური და ჭეშმარიტი, რეიტინგი ცოტა მეტი გექნებოდა და თუ რა. არ მაინტერესებს საქართველოს რომელ ოპოზიციურ პარტიას არსებულ თელი 20 წლის განმავლობაში 7%-ზე მეტი აუღია, არც ერთს. კვლევებს არ დაუჯერებს, მარტო რასიც დაკობერდების შვილი იმას დაუჯერებს. და, ხა რეიტინგი რომელ აპარაკე, მოდი გავიზომოთ, ვაშე პერსონალური რეიტინგი, ან რა მნიშვნელობა? პოლიტიკურ ორგანიზაციებზე და პოლიტიკურ ძალებზე გადაპარაკება. ამიტომ ჩვენ ჩავყალიბდით, ეხლა ვის ძველი მოსწონს, ვის მუდლის წონი, ვის პერსონალური რეიტინგი, ის მე არ მინდა ლაპარაკო. მე და შენში არის რეიტინგის გაზომვა, მე ლაპარაკი. პოლიტიკურ ძალებზე ვილაპარაკოთ. პოლიტიკური ძალების რეიტინგის ნობილი და პოლიტიკური ძალა ალტერნატივა არის ქართული ოცნება. აი ესეთი დაეჯახები კოალიცია, სადაც ის რა უნდა გაუგებარია. მაგრამ რა ხან ესე იგი იმ ადამიანებთან ხარ, ვისაც არ ქონია ლიბერალური ოცნებები, მაშინ ძალიან დიდი ეჭვმა ქონია ლიბერალური ოცნებია. თუ მიშა სააკაშვილია ლიბერალი, რაც გახელისუფთა მას მერე. ლიბერალია 2004 წლის 6 თებერვლის საინტერესოა, ესე იგი, ან შენ ლიბერალი საინტერესო არის, როდესაც ვეკითხები, რომ ამ ეკლექტიკაში რა საერთო გაქვს იდეოლოგიური საერთო ამ დაგუფებებს? არა, რა ფერეკვე კოალიცია შეტევაზე. საკუთარზე ერთი პარტია ხარ იმდენას უკერეზე გამეცე პასუხი. რაზე? არაფერი ეკლექტიკა არ არის, ესა კოალიცია. ეს კოალიცია ემძვის თქვენი ხელისუფლების დასამარცხებლად არჩევნების გზით. იმის ნაცვლად ყვაყოფილი იყო, რომ არჩევნების გზით მოდის და ნორმალური ზომიერი ხალხი მოდის, უფრო ამტანი ხალხი მოდის თქვენი დანაშაულების მიმართ. თქვენ უსულეთ იმას. თქვენ უსულეთ, რომ სამართლიანობის განცდა, რომელიც რა თქმა უნდა არის ქვეყანაში, იქნება ძალიან მკაცრი საზომით გაზომილი. აი ამას უსულეთ თქვენ. თქვენი ამქმედებები არჩევნებს არ მოგაპარიებთ, ვერ მოიპარავთ. და მე ვიცი, რომ ძალიან გეშინიათ ამის. ხო, ღიაკარებს. შენ რატო გეშინიათ პერსონალურად? ღიაკარებს, ნუ ამტრე უბრალოდ რა. ოთორი არ მოგიპარავთ აქამდე. 2000 პირველი არჩევნები 2004 წელს ჩატარებული აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში, რაც გათელისუფთა ნაციონალურ მოძრაობა მოიპარა. პირველივე არჩევნები. მეერე და მეერე ხომ მოიპარა. რატო ვერსად ვერ დაამტკიცეთ? ერთ საერთაშორისო ზონეზე და ვერც ქვეყნის შიგნით. რა თქმა უნდა.
საკარგათას დაამტკიცეთ, იცით რა? საპრეზიდენტო არჩევნების შეფასებაში სამყვანი ქართული არჩევნების დამკვირვებელი ორგანიზაციები თავის დასკვნაში წერენ. იო, ახალგაზრდა იურისტები თავის დასკვნაში წერენ, რომ არჩევნები არ შეესაბამებოდა სტანდარტებს. ვერ დაამტკიცეთ. ძალიან კარგად დაამტკიცეთ. ახალგაზრდა იურისტები თქვენ ხართ? არა, არა. არა, ისე მაინც ჩვენ რატო არ, როგორ არ, თქვენი ძალიან გულით ხდება თუ ვერ აკონტროლებთ? მე ხო გულით ხდება. ანუ თქვენ არჩევნებზე ვერ დაამტკიცეთ, იმ ხალხმა დაამტკიცეთ. მე ვთხოვ მეორე, რა. მთელი ეს არჩევნები დაპირდებოდა. არჩევნების შესახებ საქართველოში. იყო კრიტიკა, იყო იყო სასამართლოში საქმეები და იყო შედეგი, რომელიც იქნა ლეგიტიმირებული საერთაშორისო მასშტაბით. არა საგარეო ლეგიტიმაცია რაღაც ახალი ფრაზა. არამედ ნებისმიერი არჩევნები ჩვენაერ ქვეყნებში. კორექტირება არა ეს ჩვენაერ ქვეყნებში. ჩვენაერ ქვეყნებში ხდება ეუთოს და ევროპის საბჭოს დაკვირვებით და მათ დასკვნებს ეყდნობა როგორც ხელისუფლება, ისე საერთაშორისო თანამეგობრობა. რესპუბლიკური პარტიის დასკვნებს კი არ ეკუთვნება. ან ნაციონალური მეორეთმილი სიტყვა დაგიწე რა საპარლამენტო არჩევნებზე? მეორეთმილი სიტყვა დაგიწე რა? დაწერა რა. ის დაწერილია და ყველა შეუძლია იმის თქვა. ბატონ დავით, თქვენთან მაქვს ერთი კითხვა ესეთი. Washington Post-ის ობამასთან შეხვედრა რომ იყო სააკაშვილის, მე Washington Post-მა გამოქონა, ალბათ ჩემს გულმოდგინეს წაიკითხავდით, სარედაქციო წერილი. ვიღაცის მიერ ავტორის დაწერილი ასე შემდეგ ასე შემდეგ ეს არედაქციო წერილი სადაც წერდა რომ მართალია დაუნდობელი იმპერიაო პუტინიო სააკაშვილისო და მოკლედ ერთმანეთს ძალიანაც არ უყვართო მაგრამ რააცო ამით გვანანო ხო ცოტა უტრიალულოთ ამ მაგრამ შინაარსეთი ასეთი იყო რომ პუტინის ვერ ელევა ხელისუფლებასო და ნომინალურად იყო ეხა ვითომ არ იყო პრეზიდენტი მაგრამ არისო და სააკაშვილისო რაღაც ისეთი პირი უჩანსო ჩვენო ჩვენი კოლექტივი შევხვდითო და ვკითხეთო და ძალიან აისხლიტაო და თან გაბრაზდაო როდესაც ვკითხეთ ის პოლიტიკურ მომავალზე აპირებს თუ არა 2013 წლის მერე ხელისუფლებაში დარჩენას. ხელისუფლებაში დარჩენაზე იყო საუბარი. და არა იმის ხო პოლიტიკაში ყოფნას მას ვერავინ დაუშლის ბუნებრივია, მაგრამ თვითონაც აისხლიტა აგერ პარლამენტში რომ ეკითხეს, ქრისტიან დემოკრატები ეკითხებოდნენ. აისხლიტა ეს შეკითხვა აშკარად და თქვა რომ და უბრალოდ მე პასუხიც იყო რომ ჩვენი გუნდი დიდხანს დარჩება ხელისუფლებაშიო და არც მე ვაპირებ ძალიან შორს წასვლასო და ამით და აი ყველა ეხლა Washington Post-ი და დასავლურ პრესაშიც იწერება და პარალელებს ავლებენ ეხლა საქართველოსიც მოდიდან უგავლებ. ვერც პუტინი ელევა თავის იქ არის კიდევ ბევრი რამ ცენტრალური ვერტიკალური ხელისუფლება, თვითმართობის არარსებობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო და სააკაშვილი ხო არ აპირებს რომ ამით ნიშანი მოუგოს პუტინს და აღარ დარჩეს ხელისუფლებაში და არც პარლამენტის თავმჯდომარე იყოს, არც პრეზიდენტი და მითუმეტეს არც პრემიერ-მინისტრი. ნაციონალური მოძრაობა, როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია და გუნდი. იმოქმედებს ისე, რაც არის კონსტიტუციის და კანონის ფარგლები და პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე განაცხადებს, ვინ იქნება მისი კანდიდატი საპრემიერო თუ საპრეზიდენტო, როცა ამისი ლეგიტიმური ვადები მოვა. ხო? ეს არის ერთი და როდესაც არის ლეგიტიმური ვადები. ბევრად უფრო მთავარია, რას შეესთავაზებს პოლიტიკური სპექტრი საზოგადოებას, იმ სოციალური, ეკონომიკური გნებავ სამართლებრივ ადმინისტრაციულ პოლიტიკური პრობლემების გადასაჭრელად, რაც ქვეყნის წინაშე დგას. და თქვათ, როდესაც ნაციონალური მოძრაობა მისი დღევანდელი თავმჯდომარისა და ლიდერის, საქართველოს პრეზიდენტის პირით თუ ისედაც აცხადებს, რომ თავი გზავნილი და მთავარი გასაკეთებელი იქნება აი ინფრასტრუქტურული წარმატებებიდან ნაციონალური სახელმწიფოს მშენებლობაში ჩადებული ინვესტიციებიდან როგორც ადამიანურს გულისხმობ ისე ფინანსებს ეხლა ამ ყველაფრის რიგით მოქალაქეებზე საზოგადოებაზე ადამიანებზე ოჯახებზე აი ამ ყველაფრის გავრცობა ხო აი ამას მოხმარდება მთელი ენერგია და კონკრეტულად პიროვნულად ვინ იქნება ამის დრო მოვა და ეს იქნება ეს დრო როდის არის სისტემური ლეგიტიმური ვადაოდ როდის არის ლეგიტიმური ვადა მოვა არჩევნები და ეწოდინება საარჩევნო ოქტომბრამდე იქნება ვინ იქნება სააკაშვილის შემსრულებელი ან ოქტომბრამდე იქნება ან სექტემბრამდე იქნება ან ოქტომბერში იქნება თავარი განმასხვავებელი რუსული მოდელისაგან ის არის რომ არჩევნებს რომელი პარტიაც მოიგებს ის მოიყვანს პრემიერს რომელსაც ექნება პრაქტიკულ პოლიტიკაზე პრეზიდენტზე მეტი გავლენა რუსეთში არჩევნებს წესები ჩატარდება რას თქვით? რუსეთში ეგ ხო სხვა კითხვაა ეს და ანუ შინაარსი შეცვლია ყველაფრის გადამწყვეტი არის პრეზიდენტი. პრემიერი არის მისი მოადგილე თანაშემწე. ამ დროს რეალური ვითარება ისეთი იყო რომ პრემიერად წოდებული კაცი
მართავდა ყველაფერს და კონსტიტუციასთან და კანონთან საერთო არაფერი არ ჰქონდა და ეს განსხვავება არის საქართველოსა და რუსეთ შორის და როგორ ჩატარდება არჩევნები? ეს არჩევნები ჩატარდება სამართლიანად და გამჭვირვალედ. ეს არის საქართველოს, მათ შორის ხელისუფლების პრაგმატული სისხორცეული ინტერესი, რომ მისი მოკავშირე ქვეყნები და ორგანიზაციები, რომლის წევრიც საქართველო არის, ან რომლის წევრობაც მას უნდა, იყვნენ კმაყოფილნი. არა რესპუბლიკური პარტია, ან ფორუმი, ან კიდევ რაღაცა ახალი პარტია, რომელსაც ასევე ოცნება ქვია გონი, ხო? არამედ ყველა ის ობიექტური და მიუკერძოებელი დამკვირვებელი, რომელიც დაინტერესებულია ამ ქვეყნის განვითარებით. იყოს დაკმაყოფილებული, რომ არჩევნები შედგა. ასევე, რა თქმა უნდა, იყო ძალიან ბევრი შენიშვნები იმ არჩევნების დროს, რომელზეც ბატონი დავითი საუბრობდა. მაგრამ სწორედ ეს ორგანიზაციები ამბობდნენ, რომ საბოლოო ჯამში არჩევნები შედგა, თუმცა ხარვეზები გამოსასწორებელია. ეს ქვეყანა მოდის სრული ჭაობიდან, რომელშიც იყო იმ წლების მანძილზე, როდესაც ბატონ დავითი ყველაზე აქტიური იყო და ეხლა სულ არ ვაყვედრი, რომ რატო არ შეცვალა რამეთქო, იმიტომ რომ სულ ოპოზიციაში იყო. მაგრამ იმ ჭაობიდან მოვიდა იმ ეტაპზე, სადაც გაათმაგებულია ქვეყნის შესაძლებლობები. და ისეთი აგრესიის შედეგად 20% ოკუპაცია, რომ ბავშვობას და ბიჭობას და რაღაცის გაუთვალისწინებლობას ბრალდება, ესეც არის უპასუხისმგებლობა და დემაგოგია პოლიტიკური ოპონენტის მხრიდან. როდესაც უზარმაზარ აგრესორთან, პუტინთან ქონდა საქმე და მთელი ქვეყნის დაპყრობა მან ვერ მოახერხა. თუმცა 2008-ში, 2009-ში, აქ შიგნით საქართველოში, რომ ბევრი მეოცნებე იყო და ხელის მომწერიც ამ დაპყრობაზე, ეგეც ძალიან კარგად უნდა იცოდეს ბატონმა დავითმა. ბატონ დავით, ჩვენთან მაქვს ერთი შეკითხვა, დიახ, თქვენი დრო მოვიდა. ოპოზიციისგან მივეჩვიეთ ჩვენთან ესეთი ტრადიცია, ხო, ხელისუფლება ყოველ 60 წელს წესიერ არჩევნებს ჩაატარებს და მე მაპატიეთ ბატონ დავითმა, წესიერ არჩევნებს არასდროს ატარებს. საშინელ ფაქტებს თუ გინდა შეგახსენებ, ნარკოტიკებს არიგებდნენ მაჟორიტარი კანდიდატების, კანდიდატების იმეებში, რა ქვია, სრული პასუხისგებლობა. ოდესმე თუ ჩვენს კოხთა ქვეყანაში დადგა საარჩევნო დანაშაულობის გამოძიების საქმე, ისე მткиცეთ და პატიოს რაღაცა პასუხისგებლობის საძმინდაზე სამყასაც უნდა საბურთალოზე თქვენს ასოცი და ნაძალადებში, ხო, კი, სრული პასუხისგებლობის ოდესმე თუ სადრიგდებოდა ნარკოტიკები საძმინდაზე საბურთალოზე და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების შტაბებში ნარკოტიკებსაც კი არიგებდნენ არათუ ფულს. იქ მოფუტფუთა ძველბიჭებს, რომლის მობილიზებასაც ახდენენ ხოლმე წინასაარჩევნოდ. ძველბიჭებს, აი იმ კრიმინალური წარსულის ქონე ტიპებს და იმებს, რომლებზეც აგდებულად ლაპარაკობს ხოლმე ხელისუფლება, იმ ხალხის მობილიზებას ახდენს ყოველთვის წინასაარჩევნოდ და იმ ხალხის გავლენების და ასე შემდეგ მეშვეობით ხმებს აგროვებს და იმ ხალხს მე ფეშქაშად ხან ფულს აძლევს ხოლმე უცნაური წარმავლობის და ნარკოტიკებსაც კი არიგებდნენ. რომ საქმე საქმეზე მიდგება და მართსაჯულება ჩვენთან პატიოსანი იქნება, აი მე თუ გინდათ მისხავ გავყვეთ და დამეხმარეთ, რომ მე ყველა ის ხალხი რევოლუციური შედეგად, რომლის სათავეებთან ბატონ დავითიც იყო, მაგრამ მე გვერდზე განუდგა, იმიტომ რომ ჩათვალა, რომ რევოლუცია ისეერად ხდება და მე გასაკეთებელი აღარაფერია, ხო? იმის შედეგად ისეთი კანონები იქნა მიღებული, რომ ჟურნალისტი კონსტიტუციური და დემოკრატიული ჟურნალისტი, რომელიც რასაც უნდა იმას იტყვის, მაინც არანაირი პასუხისგებლობა არ ეკისრება, თორემ ისე ადამიანურად გეტყვით, რომ ასეთ რაღაცა ძიმე ბრალდებებს ვისზე აკეთებთ და ვის წინააღმდეგ, კარგი იქნებოდა, რომ რაღაცა, ასე ვთქვათ, სამი უბანი დაგეტანათ, ან რაღაცა შევიტანოთ, სარჩელი მაქვს შეტანილი ერთხელ პროკურატურაში და ისე კარგად იმტვერება, როგორც დაგიბარებია. სარჩელი. კარგით, ვიღაცა ხელისუფლები და ნარკოტიკებს არიგებდა. არა, ამასთან დაკავშირებით. არა, ამასთან დაკავშირებით შევიტანოთ, ახლა ხო ძალიან დაფასურდებიანი ღმერთმანი. ბატონ დავით. მაშინ ალბათ ჯობია ეს ლაპარაკობდით. კეზერაშვილი ნარკომანია თქო, რო გეკითხებოდით. ერთი და ვიძახტი, რომ მე შემიმოწმეთკი სისხლის ანალიზი და იმ კაცს მაშინ მინისტრი იყო. შეგემოწმებინა დღიაც საჯაროდ მე და კეზერაშვილის. მე ჩემთვისაც აგიღო სისხლის ანალიზი და იმ კაცისგანაც. რატო წაუყუროთ? მე თუ ვიღაცა გიჟი გადარეული ჟურნალისტი ვარ, რომელსაც თავი მომბეზრებია. ძალიან შეშინებული დავდიოდი ერთი თუ ყველა მეუნებოდა, აა დღეს არა, ან ყვალ მოკლავენ. იმ კაცს გამოსულიყავით და შინელებას ვამბობდი კაცზე, ხო? გამოგიყვანა და სისხლის ანალიზი აგიღოთ იმისთვისაც და ჩემთვისაც. აი ეს ღია საჯაროდ.
და თუ გენახათ ერთი რომლის სისხლი აღმოჩნდებოდა ნარკოტიკი და მეერე გველაპარაკა დანარჩენ მაშინ უღანაბრალებთ რომ ესო ვიღაც ახირებულია და გადარეულია რისი საყვედური მინდოდა თქვენთვის მაგალითად თუ გინდათ მეერე ვილაპარაკოთ რატომ არ გააკეთეთ ეგ ამბავი ეგ არის საინტერესო დინარიგებ და ნარკოტიკებს თქვა თქვენ ვილაპარაკოთ მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები შტაბებში კრიმინალებისთვის და ძველი ბიჭებისთვის იყო მათი მობილიზება ხდებოდა და ფეშქაშად ფულს ურიგებდნენ და ნარკოტიკებს მეერე გამოძიება თუ ამ საქმეებზე დაიწყება ოდესმე აი საარჩენო დანაშაულობებზე მისხალ გეტყვით მე ყველა ბატონო ალეკო ენას ვალი არ აქვს და ეკრანიდან ყველაფერს თქვა შეიძლება თუ დაწერთ ასეთ ტიპის საჩივარს იმას მოყვება შესაბამისი რეაგირება საჩივარზე მაგ ერთ საჩივარში ეტანელი და ყურს არ იბერტყავს არავინ და არც განსთამაკრო შეიბერტყავენ ბატონ დავით სულ ოპოზიცია ვართ ერთი ტრადიცია ვთქვი და აგერ გაგვიგზელდა მე და ბატონ დავით ხელისუფლება ყოველთვის ძალიან უშნო დატარებს ხოლმე, ნუ უნდა ხელისუფლებაში დარჩენა და გასაგებია, რაც ბერკეტია ქაყალბებს არჩენებს და ყველანაირ რაღაც ილეც იყენებს იმის, რომ არჩენებს მოიგოს. ოპოზიცია ყოველთვის ამბობს ხოლმე, რომ თითოეულ ხმას დავიცავთ, არჩენებს არ გაგაყალბებინებთ ყოველი არჩენების წინ. არა თქვენც არ მომიკვდეთ. ვერაფერსაც ვერ იცავს ხო? მოთო ვერ იცავ. ეხლა ეგეგრე არ არის. 2003 წელს არ დავიცავით. თუ სხვა იყო, ვინმე 2003 წელს მე სხვა მოდით რომ დავიცავთ, მაგრამ 2003-ში აა 2003-ში ხოლმე დაიცავით. მოიცი, 2003-ში არ დაემოწმა ტყუილში დასავლეთი, 2008-ში შევარდაძეს, 2008-ში დაემოწმა ტყუილში სააგრამში. ეხლა ვიტარებთ. დასავლეთი იყო დამნაშავე. არა, ნუ ესე იგი, ჩვენ ეს პირველად კი არ ვამბობ ამას. ამერიკელი კონგრესმენი, რომელსაც გამოგვიცხადა, რომ ტრიუმფალური გამარჯვება იყო, ну бунებრივი ეს ტყუოდა რათო ერთი რაღაც პასუხია და ჩემი დროა და 30 წელი ნატოს წევრი ვერ გავხდებითო ის ვისი კოალიციის განცხადება იყო მაინც რა 30 წელი ვერ გავხდებით ეს ხომები არის კოალიცია თქვენ დააშორეთ ქვეყანა ნატოს რეალურად თქვენ დააშორეთ იმედი მაქვს გაცილებით ნაკლებით იმედი მაქვს რომ ماشي თქვენ ეროვნულ ლიდერს მოგიხსენდი რა იმე იყო მოსმენა მაგრამ გისმენ რა აგერ ბატონი დავითი თავის ესე თუ წერ პროპაგანდისტულ წერილში წერს ამასობაში ამერიკაც გადაახავს ერთგვარი დაბნეულობის თუ პასიურობის ეტაპს გააქტიურდება ევროკავშირს მე კი აღსაყვედურო ქართული ოცნება კი აღსაყვედუროს ამერიკას აი ესენი იდეოლოგიები პროპაგანდისტები ნაციონალური მოძრაობა საყვედურობა თურმე ის პასიურია და ნემდვილად გადაახავს ამას რომ ჩვენ თურმე გადასარევი რაღაცები უწერია რომ ეს ჩემი შეხედულებით სამამულოობა არა პუტინისეული ერთიანი რუსეთი რომელიც კაგებს კრიმინალებს თუ კომკავშირული ელიტის სოციალურ ნიადაგზე აღმოცენებული და კლანება დაკუცმაცებული მის ბირთვს ნაციონალური მოძრაობის ბირთვს ტყუილის გამგეა მაგრამ ნუ ეს ახლა უკვე გებოსის რანგის ტყუილია თურმე ნაციონალური მოძრაობის ბირთვს ეროვნული მოძრაობის ის ნაწილი წარმოადგენს რომელიც ქართული ნაციონალიზმის ევროპეიზაციას და ქურდულის ნაცვლად სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას ემსახურებოდა ჯერ კიდევ 90-იანების დასაწყისში. ჯერთი რომელი ეროვნული მოძრაობის რაღაცა ესეთი წარმომადგენლები არიან, ისინი ვისაც ალბათ გულისხმობ. ეგ რომელი? მაგალითად მხედრიონელი ხერხეულიძე ამკვიდრებდა რა ერთშოდა ქურდულ სამყაროს და ევროპეიზაციას. თუ ზვიად გამსახურდიას მაშინდელი მომხრე მეორე ხერხეულიძე, კაბატონი ეკა ხერხეულიძე, თუ ის იყო ლიბერალიზმის სათავეებთან. თუ ციკლაური იყო, მაშინ ან რომელი ნაციონალური მოძრაობის ბირთვი იყო. ახალი მოკლე კურსი წერენ. როგორც კომპარტიის მოკლე კურსი დაიწერა, აი ახლა დათო დარჩეაშვილი, აქ ძალიან ბევრი მარგალიტია, ნამუშევარია, პროპაგანდა, მოკლე კურსი თანამედროვე პოსტსაბჭოთა საქართველოს ისტორიის დაწერილი თურმე აი ეს ხალხი ყოფილა და თუ კომკავშირული წარმომავლობის ხალხი არ აქვს ამ ნაციონალურ მოძრაობაში და ახლა იგი წერეთელი არის ხო თუ სხვა მე არავის ვერჩი მისი წარსულის გამო მაგრამ როცა მისი წარსული მაინდამაინც დასაქვეყნი არ არის ეხლა იმითი ნუ გადაფარავთ იმას ვისაც ახლა რომელი ეროვნული მოძრაობის ფიგურები მყავდა ან რომელი ლიბერალები იყვნენ ესენი ვინც დაგისახელეთ და კიდე უამრავი ვინც შერჩენილი გყავთ რომლებიც მაშინ ნუ რაღაცა როლს თამაშობდნენ და ბუნებრივ არავითარ ბირთვს ეროვნული მოძრაობისას ისინი არ წარმოადგენდნენ მთელი ეს ტექსტი გაჟღენთილია იმით რომ ჩვენ ხელისუფლება ვართ რეფორმატორები და ვინ ჩვენთან არ არის ყველა არის ანტირეფორმატორი ყველა არის რეტროგრად ყველა არის რუსებისკენ ეს კლიშე ეს პროპაგანდა
გასაგებია ერთი ტიპის ხელისუფლებებს ეს ახასიათებს, როგორც კომპარტიას ხავდა საკუთარი წითელი ინტელიგენცია და ემსახურებოდა ეს საბჭოთა ინტელიგენცია საბჭოთა ხელისუფლებას, პარტიას, ჩეკას, აეს თქვენ ბატონ დავით და კიდე რამდენიმე კაცი ემსახურებით აი ამ ხელისუფლებას, რომელიც შეუძლებელია ლიბერალ კაცს რაღაცა პრობლემებს არ გიქმნიდეს, როდესაც ხმა არ მოგიღიათ. კითხვა ხომ გაგიჩნდა, სანამ არ დაგისვეს ქვიშხეთში რაც მოხდა ადამიანს, სხვადასხვა და ფოტოსურათები არ გამოქვეყნებული და შეუძლებელია ეჭვი არ გაგიჩნდეს, ძალიან საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს ადამიანი შემთხვევით არ არის გადმოვარდნილი იმიტომ. თუ გირგვიანზე გავ ხმა ამოღებული, თუ რობაქიძეზე გავ ხმა ამოღებული, ამიტომ მე ვერ მივიღებ თქვენთან აი ესეთ რაღაცა ამაც, რომ ეს დამკვიდრდეს რა. ვერ მივიღებ რაღაცა ტექსტი მოიტანეთ, რომელიც ჩემი დაწერილია. კი, მაგრამ რომელიც ხო, ბევრი მარკეტი აქვს. საიტზე ყველა შეუძლია ნახოს და ვისაც რა აზრი აქვს, ის გამოხატოს, მაგრამ ბუნებრივია, რომ ახლა თქვენი ოპონენტის დაწერილია და თქვენზეც არის მათ შორის და პოლიტიკურ ჯგუფზე გულისხმობა. ეხლა არ მოგეწონებათ და არაფერს არ დაგეთ. არამედ არ მომეწონებათ. მაგ ქეთხავ. არც კატეხიზმის პრეტენზია აქვს და არც ოფიციალური ისტორიოგრაფია. ძალიან კარგია. არ მოგწონთ, ნუ მოგწონთ. ხო. დაიეთ ძირცხალი. ნუ ახლა შეგნებული ტყუილი წერია. ხო, ესე იგი უნდა დამეწერა. არა, განსხვავდება საფრთხე. ბატონი დავით ბერძენიშვილი იყო ბირთვი 90-იან წლებში ეროვნული მოძრაობის. არა, ეს იქნებოდა სწორი ისტორია. მინა დამისახელე გვარები ნაციონალური მოძრაობის, რაღაცა ბირთვად გამოგვიცხადე ლიბერალიზმის ბირთვად. რომლები იყვნენ ერთი? თან ლიბერალები რომლები იყვნენ? ლიბერალები მახსოვს, ზურა ჩავჭავაძე იყო ლიბერალი. კი. და ისტორიული დისპუტი. თქვენი მხრიდან ვინ იყო? ისტორიული. აი ამას რო წერ, მე ბრაზგდებ, რომ ესა შეგვიძლია თქვი. გვარები დამისახავ ვის გულისხმობ? ვინ იყო ეროვნული მოძრაობის ბირთვის წარმომადგენელი, რომელიც დღეს თქვენთანაა და რომელიც ქართული ნაციონალიზმის საპირისპიროდ ევროპეიზაციას და ლიბერალიზმს ამკვიდრებდა ქვეყანაში? გვარები მითხარ ვის გულისხმობ? ეს არის ყველა საინტერესო. გეთქვი. მე მგონი პასუხი არ აქვს. ჩავკები ლაპარაკოთ ამაზე. არ მინდა. აი საჯარო ხავს უთხარ. ვინ არის თქვენს ნაციონალურ მოძრაობაში დღეს ეროვნული მოძრაობიდან წამოსული ადამიანი, რომელიც ევროპეიზაციის გზაზე იდგა, მაშინ ამ ღირებულებებს ამკვიდრებს? გვარები მითხარ. კი ბატონო. კი, მიდით. გიგაბოკერია, დივით არ გამოც. კახალომაია. ესენ ეროვნული მოძრაობისა სტუდენტები იყვნენ. აი, არ ხმენი არ დათო? ეროვნული მოძრაობაში სტუდენტები არ შეიძლება იყოს? არ შეიძლება? ბირთვი იყო? მე გითხარი, ის ბირთვი რისი? წაიკითხე მაშინ თავიდან ბოლომდე. კონტექსტიდან ამბლეჯილად რო კითხულობ. რო ეროვნულ მოძრაობაში იყვნენ ადამიანები, რომელსაც ზოგს რომანტიკული ნაციონალიზმი ჰქონდა. ეროვნულ მოძრაობას ხერსაც ახსოვს, ალბათ ალეკოსაც ახსოვს, სადაც უნდა აბრალე. მაშინდელ გიგას სტუდენტური მოძრაობის ლიდერობას, რა, უნდა აბრალე. თვითონ არ იბრალებს. ყოველ შემთხვევაში, ნათო ჩემს ეს ტყუილი კი არ არის. ისტორიკოსებს შორის განსახილველი საკითხია, რაც მიმაჩნია, ის გითხარი ხო დავწერე. ხო და ვიტყვი გიგას. შენ პოლიტიკურად ყოველთვის გიშლიდა ხელს პიროვნული ამბიცია, რომ თუ ცენტრში არიყავ. მე შენოთ მართალი გითხრა, არც დავასრულოთ საკუთარ შესაძლებლობებთან, ხო? აუცილებლად ემიწებოდი და დავასრულოთ. დიდი მადლობა. მე მოვიგე საათაშვილთან ერთად და არ მიხევისუფლე მასთან ერთად. მე მისი ნახრებდი კი არ გავხდი, შენგან დასხოვეთ. კარგით, 2.3% ამბობს, რომ შესაძლებელია ეროვნულ შეურაცხყოფებზე ნუ გადადიხარ. ნუ როდესაც ისეთ ნახმებით ვისიც ახართ, ეხლა ყველა მიცის რა. კარგი რა. კობა დავითაშვილთან და ზვიანძიძი გუთთან ერთად, ვისი ნახლებნიკი ხარ იცის ქვეყანა? ну ეხლა დესმის რა, ეხლა გიჩეს პასუხი. და მეერავის ნახლებრიკი არ გავხდა რა, ან სახელმწიფო ხელფასი მქონდა. შენ მოგეთხოვებოდა. სახელმწიფო ხელფასი მქონდა. 17 ზახმარა. არა სამთავრობო ორგანიზაციის ხელფასი. რა გადატრიალებს მილიარდების ფული მე არ ამიგი. სახელმწიფო 2007 წელს აი ამ პროპაგანდისტულ ტექსტში წე. რო 2007 წელს ყურად მასევთიკო. ასევთიკო. ასევთიკო. ანუ თბილისის მოსახლეობის 70% პროპაგანდისტული 2007 წელს ის ადამიანები, ვინც ხელმძღვანელობდნენ მოსახლეობის 79% მოსახლეობას თავი დაანებდნენ და წინააღმდეგ ლიდერებს ელაპარაკებდნენ. ეს ის ხალხი ვინ იყო? ცხრისფა რა? ვინც ლიდერებს დაუჯერა? ლიდერებს. მაინც ამაც მიპასუხე პირდაპირ. აი კითხე მანდროს სერია, კაცო, რაზე ელაპარაკებდნენ? წინააღმდეგ. თქვენ სერია 2007 წელს. ეზაკი როგორც ვიყურე, ისე გეუბნები რომ რაც მჯერა 2007 წელს, ისე როგორც 2009 წელს.
საქმე რა თქმა უნდა კონტრევოლუციან საქმის აღძრა სამართლებრივი დეფინიცია არ არის. ეს შეგეუბნები რომ რეფორმების საწინააღმდეგო ძალების დაბრუნების მომხრეების მოძრაობა იყო. ეს შეიძლება თქვენმა პარლამენტის თავმჯდომარემ ბძანა რომ ის ხალხიო ხილებულნიე არიანო რუსეთის სპეცსამსახურებთან ვიცი რომ მეტი ის იმიტომ დაუკრა დათო თქვენმა უმრავლესობა ვიცი რომ როგორც ყოფილმა ისტორიკოსმა ვისი დიპლომიც დაკითხული მაქვს ცოტა მეტი იცი ამ ტერმინებზეც მაგრამ პოლიტიკური დემაგოგიის მიზნით აი ესე მელაპარაკები გასაგებია კარგი ჩვენ ერ ისტორიკოსს ხომ დაკითხული მაქვს შეიძლება კარგი აი ესე კარგ ნოტაზე დაამთავრეთ თუ შეიძლება შესაძლებელია თუ არა საქართველოს რუსეთის ურთიერთობის მოგვარება პუტინსა და სააკაშვილის მმართველობის პერიოდში 2.3% ამბობს რომ შეიძლებაო 97.5% ამბობს რომ არაო და ნაწილობრივ 0.3-იო. ისე ბოლოს რო ვარ თქო არ შემიძლია არასდროს კომენტარი არ გამიკეთებია. საკინფორმი რო არის რაღაცა ინფორმაციო სააგენტო ადგა და კომენტარი არ გამიკეთებია. იმი მაგ საკინფორმის ამბავზე მოკლედ Facebook-ში მინდოდა რაღაც დაწერა და არიან საქართველოში ისეთი ადამიანები რომლებსაც შეუძლიათ ახტაცებით მიულოცონ ვლადიმერ პუტინს აქონ ადიდონ და რაღაცა უდიდესი მოღვაწე ეძახონ და საქართველოს მეგობარი და ისეთი შემზარავები, ისეთი შემზარავი რაღაცები უთხრა, რაც აი ამ ორგანიზაციამ თქვა საკინფორმა და არ ვიცი, მე ძალიან შემრცხვა და ძალიან უხერხულად ვიგრძენი თავი, რომ ასეთი ხალხი მოიძებნება ჩვენი ქვეყნის წიაღში. მაგრამ 97.5% ამბობს, ნახავთ როგორ ანაირად განვითარდება. ერთი თხოვნა უნდა მაქვს ბატონ დავით თქვენთან რა. ელდარ კვერნაძის გადაცემაში მოწვევაში დამეხმარეთ რა. მეოთხე ჩვენება გალეკო რომ უტაქტობა არის ახლა ესე რომ მეუბნები რაღაცა აგდებულად კონკრეტულ ადამიანზე. ანახეთ ჩემპიონში აგდებულად. ნუ რაღაცა აი ძალიან გულწრფელად რო ცოტა ბატონ დავით ძალიან გულწრფელად ხო დავიგეთ ხო დამეხმაროთ ელდარ კვერნაძის გადაცემაში მოწვევაში. გადაცემა. ო მეოთხე დარი ეს კაცი დეპუტატი ქვეყნის ფულია ქერპასის სახით აღებული. ა მეორე დარის ხო კარგი მეორე ეს არის და ის არის რა ქვია ძალიან ხო ხელფას იღებს სახელმწიფო რაღაცეებით სარგებლობს და რა ვიცი მაინტერესებს ამ კაცმა საზოგადოებას ჩაგვაბაროს ეყונה თავისოს ხო ხედავ ბესოზე უფრო ხოჭი აღიარმოჩნდა საზოგადოებას ჩაგვაბაროს ანგარიში აწლების განმავლობაში რა ქნა რა შეძლო რა ვერ შეძლო ამ შემდეგ თუ შეგიძლიათ ძალიან გულწრფელად ყოველგვარი ირონიის გარეშე გთხოვთ ამ ადამიანის გადაცემაში სტუმრობას და ამ ფუნქცია ნამდვილად არ არის ეგარო ისე ვთქვათ ინტერვიუები დავნიშნო ხოლმე კოლეგებთან ხო უბრალოდ ადამიანურად და კოლეგიალურად თუ შეგიძლიათ კოლეგასთან მექანიზმები პრესს სამდინოს უნდა მიმართოთ ან მას პირადად მიმართოთ თქვენ სიტყვა წამაშველეთ მაგის თქმა მინდა კარგი დიდი მადლობა დავით გარჩიაშვილი საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი და ნაციონალური მოძრაობა რაღაცა რესპუბლიკური პარტიის ოპოზიციის თანამდებობა ერთ-ერთი ლიდერი პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი დავით ბერძენიშვილის ბატონო დავით უყვარს ოპოზიციაში ყოფნა და კიდევ დიხანს მე ვამთავრებ ოპოზიციაში ყოფნას მინდა გითხრა და მე გპირდები და ნახოთ ოქტომბერში ხვალეო კარგი ნახოთ დიდი მადლობა თქვენ ბარიერი სამშაბათს დაბრუნდება კავკასიის პირდაპირ ეთერში 22 საათსა და 30 წუთზე ისევ მე უძღებ მომავალ შეხვედრამდე.